მოგ პირველ ლექცია წინა ზეგორც უნდა პარაკეთ ესე გვექნება დაახლოებით 14 კი და ზუსტად 14 ლექცია და მე-15 გვექნება უკვე რაღაც ნამუშევრების გადახედა და ასე შემდეგ თავიდან ცოტას გეტყვით ჩემზე ო ვიდეოს ჩაწერა დავიწყე ესე იგი მე ვარ აკაკი რაზმაძე აკადემიაში დავამთავრე სამხატვრო აკადემიაში ბაკალავრი და მე გერმანიაში ვიყავი 2 წელი იქას დიზაინის მიმართულებაზე და უფრო შრიფტის კუთხით მუშაობდი და ჩამოვედი ახლა იმაში რა ქვია აგვისტოში და დავიწყეთ ეს კურსი ჯავალავი პრინციპი წელს გაზაფხულზეც იყო გაზაფხულზე თებერვალში და მარტში მაგრამ ახლა დავიწყეთ რეგულარულად და სავარაუდოდ იქნება ხოლმე ყოველ სემესტრში და ხო, ხო, ესეც არ ვიცი, ჯერ ესეც გიორგი სტანდარტად მოგავარკვიოთ. მაგალითად, წინა იმაზე რა ქვია, წინა კურსზე გქონდა ეს Facebook-ზე ჯგუფი შექმნილი და იქ პოსტადები მეილით ძართული არის ხოლმე. მე ვიღაც ერთი მეილს მოიწერება, მე რა შევიკითხო მეორემ დასვას და რაღაცა და Facebook ჯგუფი აადვილებდა ხოლმე მაგას. არ ვიცი, ახლა გიორგი არის რაღაც არის ლიტვაში თუ ლატვიაში თუ რაღაც და ჩამოვიდეს. და მაგ ამბავსაც მოვაგვარებთ სავარაუდოდ ალბათ ისე Facebook ჯგუფი იქნება და მე იქ შეგვიძლია და დავაშიაროთ ხოლმე ის ვიდეოებიც თქვა რაც ახლა წერტ და ის არის რა ქვია ვინც არ არის ისიც ნახავს და რაღაცა სხვა საინტერესო ლინკები ან რაღაცები შეგულია იმ ჯგუფში მე დავაშიაროთ ხოლმე. აი ცოტათ იმაში ერთი ორი სიტყვით გეტყვით თქვა წინა კურსის განმავლობაში რა ხდებოდა. ხო, ეს ხო ის დიდოზოცი. თქვათ, აი ხა რა მუშაობის პროცესიც მიდის, თქვათ იმ სტუდენტებს, ვინც დაამთავრეს უკვე და ეხა აციფრულებენ ზოგ ქართულ შეგვეს, ეს არის ერთ-ერთი მათგანი არის მთავრული ასოები ვენურიდან 1864 წლის შრიფტი. და ხო, თქვათ, აი ეს არის ერთი ასო, ეს ის თარული იყო სამშვიდობოში ხედრული არის. და მე ესე დაახლოებით აი ამდაგვარი ფოტოებიდან უწევთ რომ ესე იგი წერტილ ამოხაზონ და ხშირად არის ხოლმე შემთხვევა რომ ძალიან ცუდად ჩანს აი მაგალითად აქ ან ხშირად არის ხოლმე მაგასაც დაბოლოებებს აქვს ხოლმე ძალიან ხშირი კითხვები რომ თქვათ აი როგორი შეიძლება გაუკეთო ეხა აქ თითქოს მგვალდება მაგრამ ამ მგვალი არ არის და თქვათ რა იყო ჩანაფიქრი იმ ავტორის ხო ну, არის ხოლმე ეგეთი რთული შემთხვევები, იმიტომ რომ ეს დაბეჭდილი არის ძალიან ადრე, რომც არ იყოს ადრე დაბეჭდილი, ეხაც რომ ნახოთ რაღაცა ახლდა რომ დავაკვირდეთ ციგნებს, ძალიან რთული არის რომ გავიგოთ იქ ასოს როგორი დაბოლოება, იმიტომ რომ ძალიან პატარათ არის დაბეჭდილი. ის ბედნიერება არ გვაქჩვენებს, თქვათ რაღაცა ნახაზები გქონოდა, თქვათ ეხა რაღაც შრიფტი რომ იქნებოდა, მაშინ ჯერ აკეთებდი რაღაც ნახას, მე აპატარავებდნენ და ასე შემდეგ გადაქონდათ მე მეტალის ფიგურებზე. ну бонебрио ეს ნახაზები ეხა თქვა გერმანიაში ან ინგლისში თუ ინახავდნენ ჩვენთან არავინ არ ინახავდა იმ ნახაზებს ალბათ და ძალიან ის არის უკეთ რთული პროცესი არის ძალიან რთული ჩვენ შემთხვევაში პრინციპში ეგ პროცესი არ იქნება ეს რთული და გეტყვით ანუ ჩვენ ძირთად რას გავაკეთებთ ხო ეს არის მაგალითად ის უკვე გაციფრულების პროცესი ეს წინაზეც გაჩვენეთ ვინ იყავით აღარ მახსოვს ღიაკარის წესზე შენ იყავი ხო და ხო, ანუ ეს არის თქვათ IGV fonts G-ზე როგორი არის ეს შრიფტი გავრცელებული, რასაც იყენებენ თქვათ გაზეთები იგივე, ის რა ქვია, ასავალ და ასავალი. და თქვათ ეს როგორი არის უკვე ორი ორიგინალთან ბევრად ახლოს დგომი. და ხო, ანუ ჩვენ პრინციპში ჩვენ სტუდენტები მუშაობენ ამ მიმართულებით ხო და ვაკეთებთ არა მარტო ერთ სისქეს, არამედ ვაკეთებთ ყველა იმ სისქეს, რაც თანამედროვე დიზაინში დღეს არის მოხმარებადი და უკვე ის, რა ქვია, აღარ არის საკმარისი, რომ ერთი სისქე გეკეთება. ამაზე მე შემდეგ ლექციებზე უფრო დაძრობით და პარაგებს თქვა რაში გვჭირდება ეს განსხვავებული სისქეები და რატო არის საჭირო რომ ისინი გაკეთდეს და ასე შემდეგ. უბრალოდ დღეს რაღაც მიმოვიხილავთ უფრო თეორიას და ამ თეორიული კუთხიდან უყურებთ რაღაცებს. ეს პირველი ორი ლექცია ძირითადად პირველი ლექცია უფრო მეორე ლექცია იქნება უფრო დიზაინზე და მე უკვე დავიწყებთ პროგრამაში მუშაობას. აი ეს არის თქვათ ის რამდენიმე შრიფტი რომლის გაციფრულებაც ახლა მიდის. არის ბევრი სხვადასხვა სტილის შრიფტები, თქვათ იგივე რაღაცა ძველი კლასიკური სერიფი. ზოგი არის ხელნაწერთან ახლოს მდგომი შრიფტები. ხო, ეს ძალიან
ეს იყო ვეფხის ყავასთან დაბირდეს ამით თუ არ ვცდები პეტერბურგში თუ მოსკოვში მე-19 საუკუნეში არის ეგეც. და ხო, ბევრი ძალიან საინტერესო შეფტები არის გაბნეული ძველ წიგნებში და ძალიან გამდიდრებს ეგ ჩვენ იმას, რა ქვია, დიზაინის სფეროს თუ იქნება და თუ დამთავრდება და გაკეთდება კარგად როგორც კეთდება პრინციპში. ხო, შეთან ჩამოჭრილი აქ კარგად ჩვენს მეგონი. ანუ ეს არის პრინციპში ის გზა, რასაც გავიულეთ ამ კურსის განმავლობაში, ეხლა კარგად არ ჩანს აგიხსნით. თქვათ, აი დღეს არის პირველი ლექცია, რომელიც არის თეორიული, უფრო შეეხება გარკვეულწილად ისტორიასაც, რაღაც კუთხით ვილაპარაკებთ ლათინურ შრიფტებშიც, ანუ როგორ განვითარდა, როგორი იყო თავიდან, რა გზები გაიარა შრიფტმა, რომ მოსულიყო დღემდე. მეორე ლექცია იქნება უფრო დიზაინზე, დიზაინთან დაკავშირებული, ანუ დიზაინში უკვე როგორ ხდება, ესე იგი ასოების დიზაინის აგება როგორ ხდება, რა განაპირობებს ვთქვათ ადვილად კითხვადობას, როგორ იქნება ასოები და ასე შემდეგ. მეორე ლექცია, მესამე ლექციაზე უკვე დავიწყებთ პროგრამის შესწავლას, რაც არის გლიფს, რაშიც იქნება ეს და იხაზება შრიფტები, ანუ ამ პროგრამის ინტერფეისის და ფუნქციონალის ახსნა. მეოთხე ლექციაზე ვილაპარაკებთ უკვე, ესე იგი, აი კონკრეტულად დავიწყებთ, თქვათ, როგორ შეიძლება გავაკეთოთ ეს ასოების აგება, რა საშუალებები უნდა გამოვიყენოთ და როგორ ხდება, ესე იგი, მარტივად აგება და რა შესაძლებლობები გვაქვს ამისთვის. აი პრინციპში მესამე ლექციაზე ჩვენ უკვე დაგვჭირდება, რომ გქონდეს რაღაც მასალა, რომელზეც დავიწყებთ უკვე მუშაობას. ანუ ეს მასალა რა არის? წინადაც ღია კარის დღეზე ვთქვი, ანუ ეს არის პრაქტიკულად რაიმე, აქ მაქვს თუ ესე იგი, რაღაც ფოტო მასალა, რაც შეიძლება ვნახოთ. აი ძალიან საინტერესო არის ხოლმე ის, როყიდიან ძველ წიგნებს იმასში, აქ აინებს რაღაც უნივერსიტეტთანაც განან რაღაცა მარჯანიშვილზე, ხო, ქუჩაში რა, ძველ წიგნები, ანუ აქი ერთხელ სულაც გადავიდა, ანუ ეხლაც მაგის თილამაზი, ხო, ძალიან ლამაზი ისინი არის ხოლმე. ნუ ეხლა შიგნით პრინციპში ტექსტებით წერია თითქმის ყველგან ერთად იგივეა, მაშინ მე-20 საუკუნეშიაც იყო გავრცელებული, მაგრამ ყდაზე არის ხოლმე ძალიან საინტერესო ისინი გაფრენოდი პრაქტიკულად ყველა წიგს, რომელსაც უშვებდნენ, ესე იგი ხატვარი იჭდა და პერსონალურად იმ წიგნისთვის ხატავდა რაღაცა იმას შრიფტს. ანუ დღეს ეგ კულტურას დაკარგულა, იმიტომ რომ რაღაც კომპიუტერში რასაც მოარგებენ, ის არის და ეს ავტორი კმაყოფილია მე. სენარჩის იყენებენ ხოლმე. ხო. ხო და ანუ აი მესამე ლექციისთვის დაგვჭირდება აუცილებლად, რომ აი ყველას ქონდეს რაღაცა, ესე იგი, შეიძლება არ იყოს ის, რა ქვია, თვითონ მასალა მოტანილი, მაგრამ იყოს ფოტოები და შეიძლება იმ ფოტოებიდან ავარჩიოთ მერე, რომლის გაკეთებასაც დავიწყებთ. უკან ყველა თავისთვის გააკეთებს იმას, რაც თვითონ მოეწონება და ან უკეთესი იქნება, თუ თქვათ, აი რაღაცა, რავი, 4-5 ვარიანტს მოვიტანთ და მე რა ჩვენ თვითონ ავარჩიოთ, რომელი უკეთესი გამოვა და რომელი შეიძლება იყოს ამ ჩვენი კურსისთვის უფრო მორგებადი, რომ რაღაცა, ესე იგი, ცოტა რთული დეტალებიც რომ ავხსნათ მერე ამ კუთხით. ხო და ესე იგი, ანუ მესამე ლექციისთვის რომ გაითვალისწინოთ ეგ, რომ რაღაც ფოტოები, მაგრამ პრინციპში ყდაზე არის ხოლმე ის, რა ქვია, როგორც წესი, ეხლა ძალიან ძვლად არ წერია, ამდენად წერია, პრინციპში ფოტოც საკმარისი უნდა იყოს ჩემი აზრით. ეხლა თქვათ ეს რომ დავასკანერეთ ჩვენ, დავასკანერეთ ამ რაღაც 4000 რეზოლუციით, იმიტომ რომ ის ნაბეჭდი არის ძალიან პატარა, მაგრამ ეხლა ყდაზე პრინციპში ტელეფონის რეზოლუციაც ალბათ საკმარისი იქნება. ხო და ნუ კარგი იქნება თუ ის იქნება, რა ქვია, ზევიდან გადაღებული და ის რაღაც გვერდიდან გადაღებული არ გვაწყობს ან რაღაცა ამ ვარიანტში. ხო და მე როგორც ვთქვი, ერთად შეგვიძლია ავარჩიოთ და აი მეოთხე ლექციაზე უკვე დავიწყებთ ამ კონკრეტულ შრიფტებზე მუშაობას. პრინციპში წინა კურსის განმავლობაში თავიდან ახლა რომ ცოტა ის იყო ჩანაფიქრი იყო, რომ თქვათ რაღაცებს ვაჩვენებდი მე აქ და თქვათ თუ სტუდენტებსაც უნდა გაეკეთებიათ, მაგრამ მაგ იმან, რა ქვია, იმან არ იმუშავა, ესე იგი პრაქტიკაში, იმიტომ რომ მე რო ვაჩვენებდი, ისინი მე ეძებდნენ და ეს ძალიან ძალიან იწელებოდა ეს პროცესი. ამიტომ ალბათ ეხა და მე
ეგ პრაქტიკა აღარ გქონდა, მე უკვე ვაჩვენებდი მე აქ ლექციაზე და მე სახში მიდიოდი თვითონ აკეთებდა და ალბათ ჩვენც ჯობია რომ ეგრე გავაკეთოთ. ყოველ შემთხვევაში ეს ვიდეოები ყველაფერი იდება და მე სახში შეგვიძლია ჩართოთ და იქვე გააკეთოთ, ძალიან მარტივი იქნება უფრო. ეს ანსეო საერთოდ ქონდა? არა, არა, არა. ხო, არის, ანუ შეიძლება ეგეც რომ გავაკეთოთ. მე ესე იგი სილაბუსზე ჩამოწერეთ, ეგეთი ის ქონდა რომ დაახლოებით აი 8-10 ასო რო შედიოდეს, შეგვიძლია ერთი სიტყვა დავწეროთ. ანუ მანდ შეიძლება რაღაცა ის ტექსტი წერია, მაგრამ შეიძლება მაგთან ასოები ამოკრიფო და რაღაც ერთი 8 ან 10 ასოიანი სიტყვა შეადგინო და მაგას გავაკეთებთ. ხო, ნუ ეგ თავისთავად ეხა შენ. ხო, ანუ შენი კუთხით რა ეგ შენიცი. კარგი, ხო, ესე იგი მოკლედ მეოთხე ლექციაზე უკვე დავიწყებთ მაგის გაციფრულებას, კეთებას ასე შემდეგ. და უკვე აი მეხუთე ლექცია პრინციპში დაუთვოთ თლიანად იმას, რომ აი თქვათ აი სახში რასაც გააკეთებთ, იმას ავიღებთ მერე და გავარჩევთ. იმიტომ რომ ანუ შემდეგ ჯერზევე რომ უკვე ვიცოდეთ თქვათ რა სად როგორ მივდივართ, რა არის კარგად გაკეთებული, სად შეიძლება უფრო ადვილად ან მარტივად გამოსულიყო რაღაცა შედეგი და ასე შემდეგ. და ანუ მეხუთე ლექცია პრინციპში დაეთმობა მაგას და ხო საინტერესოა თქვათ ერთმანეთის შეცდომებზე ძალიან ბევრი სწავლა შეიძლება მაგ კუთხითაც საინტერესო იქნება. ანუ ეგ ლექცია ეს ერთად დავსხდებით და ვნახავთ თქვათ ვისი მაგალითი როგორ კეთდება. ამის შემდეგი ლექცია უკვე ამერიას ათვალავი, მაგრამ ნუ მოკლედ შემდეგი იქნება ეს რა ქვია, ეს სხვადასხვა სისქეების თეორიების განხილვა, ანუ რა თეორიები არსებობს მაგაზე, როგორ იქნება ეს სხვადასხვა სისქეები, რატომ არის საერთოდ საჭირო და როგორ შეიძლება ისევ ამ პროგრამაში რომ ეს შეიქმნას და შეიქმნას ისე რომ მარტივი იყოს გასაკეთებლად და მერე ადვილი გამოსაყენებლად. ამის შემდეგი ლექცია იქნება პერსონალური შეხვედრები, რომ უფრო დიდი დრო დაუთმოთ და უფრო ესე იგი დეტალურად შევხედოთ უკვე ყველას ცალ-ცალკე როგორ მიდის მუშაობის პროცესი და პრაქტიკულად ეს იქნება ერთი შეხვედრა, იქნება ესეთი პერსონალური, ალბათ ერთ ადამიანზე ალბათ 30-40 წუთი იქნება გამოყოფილი. ამის შემდეგ იქნება უკვე ესე იგი სივრცეები ასოთა შორის, ანუ თქვათ კერნინგს რასაც ვეძახით და ამის განხილვა ძირითადად ფეისინგი და ასე შემდეგ. ამის შემდეგ იქნება ეს არის თქვათ აი დიაკრიტიკული ნიშნები, არის ძირითადად გამოიყენება რაღაც ხო სვანურში არ ანუ ქართულ ენებში სვანურში გამოიყენება, არის რამდენიმე წიგნი მე რაც ვნახე თქვათ ერთ ბიბლიოთეკის საიტზე წდევს ონლაინ სვანური, მეგონა სვანური ზღაპრები არის უბრალოდ არ მახსოვს და წინა კურსზე ერთმა მოიტანა წიგნი რომელიც დაბეჭდეს, გამომცემლობა აღარ მახსოვს, რაღაც ქართულ გამომცემლობა იყო, შარშან დაბეჭდეს სვანი ბავშვების ისენი მოთხრობები და იყო ნათარგმნი, ესე იგი ქართულად, ესე იგი წიგნი იყო ქართულად, სვანურად და ინგლისურად. საინტერესო ის იყო წიგნი. და იქაც იყო გამოყენებული ეგ ნიშნები და ნუ მოკლედ ან რეალურად ესე არ ვიცი ან ოფიციალურ მე გავიკითხე თუ არსებობს რაღაც ოფიციალური სტატუსი თუ სადმე თუ წერია რომ აი სვანურს რო დააწერ თუ დააიწეროს ეს, ხო ან რეალურად ეგეთი ის არ არსებობს, მაგრამ იმისთან მიხედვით რომ აი თქვა ისტორიაში თქვა სვანური ტექსტები როგორ იწერებოდა ვიცით რომ აი ეს ისე დააიწეროს. ხო, ან შემდეგ ეგ ლექცია იქნება მაგ საკითხების განხილვა. შემდეგ ლექცია იქნება თქვათ იგივე ლარის სიმბოლოს განხილვა და სხვა რაღაც დამატებითი სიმბოლოები, რაც შრიფტში შეიძლება იყოს, თუნდაც თქვათ არა მარტო ქართულში, არამედ რაღაც ლათინურ შრიფტებში. შეიძლება განვიხილოთ მაგ ლექციაზე თქვათ ის საბაზისო ასოთა ნაკრები, რომელსაც თქვათ ითხოვენ რაღაცა თქვათ უცხოური კომპანიები, რომელსაც სხვა შრიფტებს არ ვცელებენ, მაგალითად აი Google Fonts არის ეგეთი ეს პროექტი Google-ის
და თქვათ აი ხა რაღაცა ის აი თქვათ ჯეგოლებში გაციფრულებული შიფტების გარკვევა რომ დავიწყეთ იყო თუ არ შეძლებელი მომხდარ იყო ფონტის ბიბლიოთეკაში მოგწერეს პასუხი რომ ბუნებრივია შესაძლებელი არის რაღაცა თუ ჩამოთვლილი რაღაც ტექნიკური მახასიათებლები თუ შეიცავს ამ მახასიათებლებს ესე თუ აკმაყოფილებს და პლუს ერთ-ერთი პუნქტი იყო დამატებით რომ უნდა შედიოდეს რაღაცა ესე იგი საბაზისო ასოები რომელიც აი თქვათ რაღაცა ის არამარტო იმიტომ ადან ზმდე რა თქვათ ლათინურში არამედ არის ჩამრათვალი იყო 215 სიმბოლო მე მგონი და ხო ძალიან საინტერესო თქვათ ის სიმბოლოებიც როგორ აიგება და თქვათ როგორია პოზიციონირება თუნდაც იგივე ის რა ქვია ბჭალების რაც სერიოზული პრობლემაა ყველა არასწორად წერს ახლა და ასე შემდეგ ხო ხო მაგაზებს ვინახავ ხოლმე იმებს სკრინებს მაგის იმებს ის არის რა ქვია ეხლა მოდაში შემოვიდა იმას ანუ იციან რომ ეს ზევით ორი აღარვანთა წერონ ერთი ქვევით უნდა იყოს მეორე ზევით და წერენ ხოლმე იმას რა ქვია ორ მძიმეს დასაწყისში ანუ მძიმე მძიმე მეორე ზევითი ხო კი ეგეც არის ამის შემდეგ ლექციაზე უკვე გავარჩევთ ეს არის open type feature-ები, ანუ ესე იგი open type-ის ფუნქციები ფაქტიურად, ესე იგი ეს არის ის ძირითადი ფუნქციები, რაც შრიფტს შეიძლება გააჩნდეს. და რა არის ეს ძირითადი ფუნქციები? თქვათ, ეს არის ფუნქცია, როდესაც კეთდება ლიგატურა, აი თქვათ, რაც აქ არის გაკეთებული. კეთდება ასევე ალტერნატივები, თქვათ, აი როგორც არის აქ, აი აი შემთხვევაში ესეთი, მეორე შემთხვევაში ესეთი. კე შეიძლება გაკეთდეს ასევე ეს არის ესა რა ქვია პრინციპში სტილისტური ალტერნატივა შეიძლება გაკეთდეს ასევე კონტექსტუალური ალტერნატივა რაც არის თქვა კონტექსტიდან გამომდინარე თქვა აი ეს გს შემდეგ რომ მოდის ა შეიძლება სხვანაირი იყოს და თქვა რაღაცა ის ნს მერე რომ მოდის შეიძლება სხვანაირი იყოს სხვა შორის საინტერესოა რომ თქვა მაშ რა ქვია ქართულ იტალიურ ქართულ ლექსიკონში მე-17 საუკუნეში რომ საიბეჭი და ეგ პრინციპი იყო გამოყენებული რომ თქვა რაღაც რომელიღაც ასოს შემდეგ რომელიღაც ასო თუ მოდიოდა სხვანაირი ასო იყო ის და ხო ანუ ესეთი ფუნქციები არის ძალიან ბევრი თქვა იგივე ციფრების შემთხვევაშიც არის ძალიან ბევრი თქვა რაღაცა ძველი სტილის ციფრები ზევით ქვევითი წერება ახალი სტილის თქვა რაღაცა ერთ მასში ჩაწერილი ციფრები ერთ ციგანეში და ასე შემდეგ და უკვე ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს ამ open types. ანუ ეს open type-ი რა არის? ეს open type-ი არის ფუნქციების ჩამოართვალი, რომელთაც შეთანხმებული არიან აბსოლუტურად ყველა, თუ ყველაში გულისხმობ, თქვათ Microsoft-ი, Apple-ი, Adobe და აი საერთოდ ყველა ესე იმის soft-ის მწარმოებლები, იმიტომ რომ ისინი, ესე იგი ეს ფუნქციები მუშაობს ყველგან, ესე მუშაობს Word-ში, მუშაობს Photoshop-ში, მუშაობს თუნდაც ვების ესე იგი რა ქვია იმას HTML-ში და ასე შემდეგ და ყველგან არ შეიძლება გამოყოთ ხა დიზაინერებმაც კი ვთქვათ არიციან ხოლმე ვთქვათ როგორ რა ფუნქციები აქვს შრიფტს და ხშირად არის ხოლმე რომ უკითხულობენ რომ აი ვთქვათ მოყვება ამას რაღაცა ამან იმდენი რაღაცა მოყვება ხოლმე ზოგჯერ რომ რა ვიცი გამომყენებლების ალბათ 90%-ს არც აქვს ნანახი ამის მერე იქნება კიდევ ერთხელ ნამუშევრების გადახედვა რა რამ მიმართულებით მიდის ანუ პრინციპში რეალურად ამ დროს უკვე უნდა იყოს რაღაც ეტაპზე დამთავრებული და უნდა იყოს ასევე ესე იგი იდეა იყო რომ ამ ეტაპზე რომ მივალთ უნდა იყოს ესე იგი არის თუ არა ამ რაღაცა ჩვენ გადაღებულ ფოტოებში რაღაცა ან ალტერნატივები ან ლიგატურები ან რაღაცა ჩვენ რომ მაინც გავაკეთოთ ერთი სხვა ამით გავივარჯიშებ და მეორე სხვა რაღაცა შეიძლება ჩვენებური რაღაცა ახლებური დიზაინი გამოიყვანოთ და მე ამ ესე იგი ამ შემდეგ ლექციაზე უკვე გადავხედავთ და ნახავთ მუშაობს თუ არა, როგორ მუშაობს, შეიძლება გავტესტოთ ასევე რაღაც პროგრამებში თუ კარგად ფუნქციონირებს და ასე შემდეგ. ამის მერე იქნება უკვე შემდეგი ლექცია ეკრანულ გამოსახულებასთან შიფტის მორგების კუთხით. ჰა? ხო. ანუ თქვათ ხო, ჰინტირების დეტალები, უფრო ალბათ მე შეიძლება დაგვჭირდეს Windows კომპიუტერზე რომ დავსხდეთ, იმიტომ რომ რეალურად ამ Mac-ზე და Retina display-ზე არ არის ხოლმე პრობლემა, რომ რაღაცა შრიფტი ცუდად ჩანს.
და მოკლედ ამ საკითხებსაც გავივლით, როგორ შეიძლება რაღაცა პრობლემა გადავწყვიტოთ, რა არ შეიძლება იყოს გამოსავალი და ასე შემდეგ. ამის მერე უკვე ბოლო ლექციაზე ვგეგმავ, რომ ეს არის იანი მონოტაიპში, არის ფონტ ინჟინერი და მინდა რომ ერთი ბოლო ლექცია ჩავრთოთ იანი და ვთქვათ რაღაცა ესეთი კითხვები თუ გვექნება კიდე რაღაცა კონკრეტულ შეგვიძლია იანსაც ვკითხო და თვითონაც დაგველაპარაკება უკვე ტექნიკურ ძალიან ტექნიკურ დეტალებზე რაც ვთქვათ აი შირტის იგივე გამოექსპორტებისას უნდა გავითვალისწინოთ და რაღაც ვთქვათ ხაზებშორის დაშორებები როგორ უნდა იყოს ვთქვათ ცალცალკე გათვალისწინებული ვთქვათ იმისთვის რა ქვია მაგის კომპიუტერისთვის Windows კომპიუტერისთვის ანუ ეს ფუნქციები პრინციპში ბოლოს უკვე ხდება font info არის ეგეთი და იქ ხდება ამის გაწერა უკვე ესე პრაქტიკულად როგორც კოდი იწერება ესე შეიძლება გაიწეროს ეს ფუნქციები ყველა რამ როგორ იმუშაოს და ამაში დაგვეხმარება იანი და უკვე ბოლო ლექცია იქნება უკვე ეს ნამუშევრების გადახედვა და რაღაც შეგვიძლია ამოუბეჭდოთ მე რა კედელზეც გავაკრათ და ანუ ეგ იქნება საბოლოო ლექცია ჩვენი. ხო, ეხა ცოტა ანუ რაღაც თეორიული იმისკენ რომ წავიდეთ, ანუ ეს პრინციპში იყო რაღაცა რას გავივლით, როგორ გავივლით. ეს ბევრი ვაჩვენებ ხოლმე ამ იმას მაგალითს იყო წელს იყო თუ შარშანა. მეგონი წელს იყო ბერლინში. ხო, ანუ ეგეთი კითხვა ისმის ხშირად და თქვათ ხშირად უშავენ იგივე ან დიზაინერებს ან რა ვიცი ადამიანებს, ვინც რაღაცა სარეკლამო იმასთან აქვს საქმე და დიზაინთან რო რატო გჭირდება საერთოდ ამ მენი შიფტი, რატო ვაკეთებ, ხო, განა არ არის საკმარისი. ხო, ანუ იგივე არის ეს, ხო, რა რატო გჭირდება სხვადასხვა ტანსაცმელი, ხო, მაღაზიაში მიდიოთ, რაღაცას ვარჩევთ მუდმივად, ეს თქვათ ეხლა Steve Jobs ვიცით, რომ ის ეცვა ერთ ჯარვალი, ხო, მაგრამ არის გამონაკლისი, ხო, მაგრამ იმას ყველა iPhone-ს ერთნაირს არ უშვებდა, ხო? ან თვითონაც მაინც ხდებოდა, რომ ეგრეც არ არის თლათ. ხო, კი, კალიგრაფიის კურსზე დადიოდა. ხო, და ანუ იგივე არის აქ ამ შემთხვევაშიც. და თუნდაც თქვათ, რატო გჭირდება ამდენი მუსიკა, ხო? რა არ არის საკმარისი დაწერილი, არ მოიძებნება ყოველას გემოვნებისთვის მუსიკა, ხო? მოიძებნება, რა თქმა უნდა. მაგრამ ნუ რაღაცა უნდა მოერგოს, ხო? იქ შეიძლება რაღაცა სტილის, რაღაცა იმას ვიდეოს, რაღაც სხვანაირი მუსიკა გვინდა რომ დავადოთ იქ, რაღაც სხვანაირი სტილის, როგორც სხვანაირი სტილის იმას, რა ქვია, გარემოს შეიძლება სხვანაირი ოპერაში სხვანაირი ტანსაცმლით მივიდეთ, რაღაცა იქ ფარტიზე სხვანაირი ტანსაცმლით მივიდეთ. ანუ ეგ თემა არის ამ შემთხვევაშიც, რომ შრიფტიც არის ერთგვარი ტანსაცმელი, ერთგვარი მუსიკა, რომელიც ერგება დიზაინს და თუ ის არ არის შესატყვისი, მე ძალიან უცნაური და შეიძლება სასაცილოს კი გამოდიოდეს, თქვათ რაღაცა იმითი კომიქს სანსით რომ დავწეროთ რაღაცა საარჩევნო პლაკატი მაგალითად, ხო? და ანუ შეიძლება ჭირდება ზუსტად ამისთვის, რომ მოვარგოთ ჩვენ პროდუქტს და ჩვენი პროდუქტი იყოს უფრო შესატყვისი იმ რეალობასთან, რასაც გვინდა რომ ეს პროდუქტი მოერგოს. ვთქვათ, ამ შეტების კატეგორიზაცია რომ მოვახდინოთ, არის ძალიან ბევრი გავრცელებული, ესე იგი, შეხედულებები, ზოგი ერთს გამორიცხავს, მეორეს გამორიცხავს პირველი. ნუ ეს მაგალითად ეხა ამოვიღებ, იმიტომ რა ქვია, აი წეღარო ახსენე Google Fonts-ის პროექტიდან, სადაც არის ესენი რა ქვია მოთავსებული უფასო შრიფტები, მე მგონი fonts.li, google.com-ი არის საიტი. და იქ არის ასეთი კლასიფიკაცია, ესე იგი ეს კლასიფიკაცია არის სერიფი, სანსერიფი, დისპლეი, ესე იგი ხელნაწერი, ანუ კალიგრაფიული და monospace შრიფტები. ნუ ცალცალკე გავივლით ამათ ახლა ეს რა ლინკი მაქვს აქ არის. აა, ხო, ეს საინტერესო პროექტი არის ერთი, რომელიც monotype-მა გააკეთა. ან monotype-ი. ხო. ანუ ეს არის პროექტი რა ეხა. Google-მა ამ ესე Google Fonts-ის ამის პროექტის ფარგლებში გადაწყვიტა, რომ გაიგეთებინა ერთი შრიფტი, რომელიც იქნებოდა აბსოლუტურად ყველა დამწერლობისთვის, რაც კი არსებობს სოფლიოში. და არა მარტო რაც კი არსებობს სოფლიოში, არამედ რაც არსებულა სოფლიოში. ესე იგი, ყველა ის რაც უნიკოდში არის შეტანილი, ყველა ის სიმბოლო რო აისახათ ერთ შრიფტში
და ეს პროექტი დაიწყეს თუ არ ვცდები 2012 წელს. პირველი ვერსია გამოვიდა 2014 საფხულში და იმ პირველ ვერსიაში ქართული უკვე იყო და აი ახლა ხანს ერთი კვირის წინ უკვე გამოვიდა საბოლოო ვერსია, სადაც უკვე არის აბსოლუტურად ყველა დამწერლობა და არა მარტო ყველა დამწერლობა, არამედ არის ესე იგი ამ ყველა დამწერლობის ორი სისქე, რეგულარი და ბოლდი და ასევე სერიფი და სანსერიფი. ესე იგი ძალიან ძალიან ბევრი ნამუშევარი არის. და მუშაობდა არა მარტო მონოტაიპი, არამედ ესე იგი სხვადასხვა ის რაქვია ექსპერტები, რომელთაგანაც რაღაცა native language იყო თუ ეს native unbani. და გაკეთდა ეს დიდი პროექტი, რომელიც ვიდეო არის, აქ შეგვიძლია ნახოთ პრინციპში ხმა. ქართულ ვარიანტში ვიღებოდა. ქართულ ვარიანტში საქართველოსთან არავინ არ იღებდა მონაწილეობას, ამერიკაში გააკეთეს. ანუ აქ ვიდეოში ამბობს მე რომ აი თქვა რაზეც ვერავინ ვერ უნახეთო და ისაო იმაზე მოგვიწიაო რომ ინფორმაცია მოგვეძიებია ჩვენო. ხო და არ მაგდროს ის იყო რა ქვია მონოტაიპში არ ვიყავი და მარა თურმე მე როგორც გავარკვიე მერეც კი როცა მე ვიყავი მონოტაიპში მე გერმანიაში ვიყავი და ესენი მუშაობდნენ ამერიკაში და მერეც რაღაც სამუშაოების ის მიდიოდა რა ანუ გადახედვა რაღაცა დიზაინის დამტკიცება და ანუ იდეაში რაღაც ცვლილებების შეტანა შეეძლოთ კიდევ იმ დროს როცა მე ვიყავი იქ მარა რატომღაც რა ვიცი ან გერმანიას არ გადმოსცეს ეგრო რაღაცა ვინმე ხო არის ანუ ის გაუგებრობა მოხდა რა ხო ეს ვიდეო ნახოთ მოდი მე გავაგრძელოთ. ან დინამიკით ფონ. Now tofu is this Asian food. It's made from bean curd and usually when you go order a restaurant it comes in these rectangular pieces. On a lot of computers when fonts have problems. ა ხო ანუ ეს შრიფტს ქვია ნოტო. და ნოტო ამ წარმოიქმნა იქიდან რომ ანუ ხო ანუ როცა ამებს წერენ და თქოს რაღაცა ის დამწერლობა არ არსებობს გამოდის ეგეთი კუბიკები რომელიც გავს იმას ტოფუს და ეს ტოფუ რო არ იყოსო ეს ნიშნავს რომ ნოტო and it didn't happen they were missing that character you would see a square rectangle and many years ago a lot of users they would refer to the little square boxes they saw on the screen as tofu one of the goals of this project was to support every language and every character So one of the things we wanted to do is make sure there's no tofu for all our users. So hence we called it Noto, short for no tofu. Google started as a search company. Our mission statement is we want to make all knowledge universally accessible and useful to people. And so we've embarked on other things beyond search. Like building these devices like Android, like Chromebooks. So we really needed fonts that really look good on these new types of devices. The quality of the design, the quality of the rendering. I really wanted to make these devices work in all languages. Over 800 languages, over 100,000 characters. I don't think anyone has ever done that before. We really needed a reliable partner. A company that had the ability to create really well-engineered fonts. So Monotype was a great match for these requirements. Early on, we established a way of making a proposal to Google of what the typeface would look like, screen grabs and pictures of typefaces in use, especially in these minority scripts where very few people have ever made typefaces. We relied on signage or engravings on buildings and that sort of a thing as reference material to show to Google what these new scripts might look like. Some of these smaller used languages or some of these more academic or dead languages, I think it's really important to preserve these things. And without this digital capability, it's much more difficult for that cultural growth to occur. In each of these cases, we basically were making it possible for that language community to create digital patrimony or heritage with their literature and their traditions. When we start with a new script, if I'm not already familiar with it, I collect as much information on it as possible. And then the secondary stage, we look at style. We basically dive in and immerse ourselves as much as possible within that culture and try to produce something that's acceptable and pleasing. If we don't, we risk alienating that group.
Tibetan has no typographic tradition whatsoever. What little has been done in Tibetan typography in the last two decades is based entirely on replicating calligraphic style. We had collaboration from a Tibetan monastery whose manager gave us access to the monks to review the writing. Basically, it had to pass muster with them. The designer on this project was Toshi Omagari. Basically, he wanted to learn enough about the tradition of the calligraphy and the look, the desired look in Tibetan writing. And in fact, by learning the various calligraphic traditions, he was able to produce a typeface that looked contemporary but pleasing to the practiced eye. The scope of the project was so big, it's a really a change in mindset on how you're... Hmm? Clips you must have done. Those are good. Ah, moitsa shemhedi. Ah, savaravot clipshi ki. Ki. Eg me mgoni 2 წლის წინ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, რომ ყველა უნდა გადასულიყო clipshi ან monotype-ში. იქამდე იყენებდნენ font labs. Და აი თქვათ მე რო ვიყავი ხო 2015-ში, ერთი ის იყო კიდე, ასე იგი, რა ქვია, type directory. Японელი, რომელიც ჯიუტობდა კიდე და არ გადავალ კლიპშიო, არა, ეხა მითხრეს რომ გადავიდო. ანუ ხო, ანუ რეალურად ანუ ისე არის, რა თქვათ, როგორც იმაშია Corel-ში და Illustrator-ში და ასე შემდეგ. ხა, თქვათ, აი Corel-ის ტიპებს ძალიან უჭირთ რომ Illustrator-ზე გადაიდნენ, მაგრამ Illustrator-ზე რომ გადადიან, მე Corel-ისკენ აღარ გაიხედავენ არასდროს, ხო? ანუ დაახლოებით ეგ თემა არის აქაც რა. თქვენთან ისე კონტლაფიზია, ხო, ვინც აკეთებს ისე. ძველი აა, იცი ხო, არა, font lab-ი ხო. ხო, მერაბი font lab-ი, აი გუგუშულიც font lab-ში აკეთებს, მაგრამ კიდე აი ფონტოგრაფერშიც მე მგონი რამდენიმე აკეთებს. ეს ახალი ისენს რა გამოდის? კლიპსის? კი, font lab-ი. პრინციპში font lab-ის არ გამოდიოდა რამდენიმე წელი და ეხა წელს დაანონსეს რომ უნდა გამოვიდეს font lab-ის მე-6 ვერსია, რომელიც კლიპსი არის ფაქტიურად, რაი ძალიან გავს. და სერიოზული კონკურენცია და ხო, ანუ პრაქტიკულად ამ font lab-მა დაინახა, რომ უკვე აღარც ერთი კომპანია აღარ არის, რომელიც უკვე მაგათ პროდუქტს იყენებს და ნახეს, რომ ესე იგი რაღაცაა შეცვალონ და ადგენ და გააკეთეს Glypsis ვარიანტი ახალი. ანუ ძირითადად ოპერატესობა უფრო მარტივი არის თუ Glypsis ოპერატესობა არის, რომ ბევრად მარტივია და ეს არის, რა ქვია, აი რაღაც ხელით წერა არ გიწევს ბევრი რაღაცის, არის ძალიან გამართული, აი იგივე აი ეს ხარ რასაც აკეთებს აქ მეების, რა ქვია, შეიფები შეგძლია დააყო, გააკეთო ორი და მე გამოექსპორტებისას თვითონ ერთიანდება, გამოდის გაერთიანებული და არ გიწევს ზედმეტი ჩარევა, თქვათ, აი თუნდაც იგივე ილუსტრატორი კიდე უარესი არის, ანუ ილუსტრატორში არის წარმოუდგენელი ფაქტორად, რომ აი ესე ფენტულით ესენი გააკეთო, იქ მე რაღაცას გააერთიანე, მე იმის გახსნა გიწევს და რაღაცა ვერხსნი, მე ეს რაღაც ზოგჯერ იბლოკება, არ მიდის არც იქით, არც ძალიან ილუსტრატორი არის საშინელება. ხოდა აქ მე რო იმას ვიზავთ, რა ქვია, გადავალ კლიპსზე, გაჩვენებთ მაგ უპირატესობებს, თქვათ, აი თუნდაც ილუსტრატორთან შედარებით რა რამდენი უპირატესობაა კლიპს. და ეს კი არა და აი თქვათ ის რომ ჭირდება ხოლმე რაღაცა თქვათ ან აიკონი ან ლოგო ან რაღაც გავაკეთო, მიუხედავად იმისა რომ თქვათ კლიპსი მაგისთვის არ არის, კლიპში მირჩენია ხოლმე გავაკეთე, იმიტომ რომ აი ეს ფენტულთან ურთიერთობა ბევრად მარტივი არის. The scope of the project was so big, it's a really a change in mindset on how you're going to work, that you know you're not going to be done tomorrow, you're not going to be done next week, you have to give it time to the whole process to play itself out. For me, as a product manager, I think the most challenging part is to find the right person to reveal the fonts. So first thing we do is to send an email to everybody in Google saying that, hi, is there anybody speaking like Malayalam or Telugu? We can find a lot of people to reveal these languages, but sometimes for minor languages like Cherokee, we cannot find in-house experts. ეს ჩეროკი არის ძალიან საინტერესო. ეს კომენტებში იყოს. ეს ჩეროკი არის, იქ რა ქვია, ამერიკის რაღაც შტატებში გამოიყენება, ითვლება რომ ის არის რაღაცა ესე იგი ამერიკული ხო არ არსებობს როგორც არც დამწერლობა, არც ენა, არც არაფერი. აი ეს აქვს რაღაც თავისი, ესე იგი რაღაცა
ნაციონალურობის გამოსავლენი ერთადერთ საშუალებაა რა. იმიტომ რაღაც მართლა არსებობდა რაღაცა აი ეს მაიას ტომები და რაღაცები იყო, მაგრამ ჰქონდათ რა. და ესეც ისა ჩობლოთ, ან მიუხედავად იმისა, რომ დღეს აღარ გამოიყენება, ესეც არის თქვა იგივე უნიკოდში შესული და გარდა ამისა, რომ ეს არის არის ასევე პატარა ასოები. ამის არ ჩვენთან ხო არის, რომ ეს იგი ამ ხედრულით რო წერთ, პრაქტიკულად იგივე არის, უბრალოდ მე გაზრდილი ერთხაში დაწერილი არის, ხო? ანუ ამათთან ზუსტად ეგეთი შემთხვევა, ოღონდ ამათთან ესე იგი თავდაპირველი არის პირიქით დიდი ასოები და მე რო რაღაცა წერაში ჭირდებოდათ რაღაცა იგივე დააპატარავეს ზევითქვევითაც ჩამოწიეს და მაგას იყენებ. და ამას უნიკოდის ეს რა ქვია ველები დაუთმეს ამას. და ხო, ქართულ თავრულს არა. და ეს ერთ-ერთი მაგალითი არის იმაში რა ქვია შეთავაზებაში უნიკოდში, რომელიც გავაგზავნეთ, რომ ეს არის ერთ-ერთი მაგალითი იმისა, რომ თავრულს რაც უნდა დაეთმოს ადგილი ზუსტად ამ ლოგიკით. Then we need to find some friends of this Cherokee community, and then through the friends of the community we got them like review the funds. Initially, the idea was to have a unified set of scripts and writing systems. From there, it grew to include multiple weights. The number of characters included in just the Latin fonts was 3,300 characters per weight. So it grew quite geometrically from the original concept. It was a big investment. It was a big investment of time, of engineering, of money. And the other thing about this font, it's open source. So it's not just for our products, it's for all products. You know, that want to use it. Any person in the world that wants to use these fonts, they're at their disposal. Basically, we got emails every day saying that, can we use this font in our automation system? Can we use this in the TV on the fly? Yes, our answer is always yes, you can use this. Feel free. The aim is to provide digital representation to all the scripts in the Unicode standard. That is something that many different language communities could not afford to do on their own, and Google has been the benefactor in funding this work, and in many cases we've produced the first font ever to serve a particular language community. You know, we're not quite done yet. We've got the sans serif family pretty much done, and we're in progress with the serif family. I think the quality of the design work we put into, I think we really came up with a really good product, solving something that no one else has done before. ხო, კარგი. გავაგრძელოთ ეს ჩვენი. ხო. და ესე იგი, რომ გავყვეთ ამ იმერს, რა ქვია, სტილებს, რომელიც წაღან ვახსენეთ. ესე იგი, როგორც ვთქვით, ამ იმას, რა ქვია, Google-ის ფონტს აქვს ორი სტილი ძირითადი, ეს არის სერიფი და სანსერიფი. პრაქტიკულად სერიფი ეს არის ის პირველი სტილი, რაც საერთოდ გამოჩნდა ლათინურ შრიფტში, ესე იგი როდესაც დაიწყეს საერთოდ პირველად ესე ქვაზე ამოკვეთა, ერთ-ერთი უძველესი არის ეს, რომელსაც ხედავთ აქ, ეს არის იმპერატორ ტრაიანეს რაღაცა სვეტი, სამახსოვრო სვეტი თუ რაღაცა. ა, უი, არ ვიცი სადა, მე მგონი რომშია. მე მგონი, მაგრამ დაწერებული არ ვარ. და იქ არის ამოტიფრული რაღაცა ტექსტი, რომელიც არც ეგ არ ვიცი რა ტექსტია, მაგრამ რაღაცა, ნუ იმ იმპერატორის რო ეძღვნება ეს სვეტი, იმაზე არის ტექსტი. და იქ არის გამოყენებული ეს შრიფტი. და ეს შრიფტი მე უკვე ეს არის, რა ქვია, აღადგინეს, მე მგონი 80-იან წლებში Adobe-მ იმას აკნა, გააციფრულა და ეს არის, რა ქვია, ხელთაშორის იმაში, რა ქვია, როგორც Windows-ებში არის, Mac-ის კომპიუტერებშიც არის, ანუ ყველგან არის აბსოლუტურად და ქვია ეს, რა ქვია, Trajan თუ რაღაცა ისეთი, ხო. და ხო, ეს არის ერთ-ერთი უძველესი შრიფტი და ესე იგი აი ეს რას ქვია ხა სერიფი. ეს სერიფი არის, ეს ძირითადად ორი რაღაცა არის, ესე იგი რისგანაც შეგვიძლია ვთქვათ, ეს არის თუ არა სერიფ შრიფტი. ეს არის ძირითადად ერთწოდებული ნაჭდევები, რაც წარმოიქმნება ესე იგი მის დასაწყისში და დაბოლოებაში. ესე იგი ეს რა არის? აი თქვათ, ვისაც ქვაზე რაღაცა იმას უქმნია, ქვაზე ნაკლებად ან თქვათ ხეზე ვისაც ამოუჭრია რაღაც ფიგურა, იქ არის ხოლმე ხშირად ეგრე, რომ თქვათ, ესე იგი სატეხის დადების ადგილზე წარმოიქმნეს, იქ უნდა ესე იგი რაღაც ამოტეხო და იქ დამთავრების ადგილზეც უნდა ამოტეხო და დამთავრდეს რაღაცით.
Я ზუსტად ეს ეს ესე იგი წერის საშუალებები თული რაც იყო ეს წარმოქმნი და ამ ნაშვერებს რომელსაც ახლა ვეძახი წერიფს და ესე თავისი სტილი გამოდიოდა რომელიც მე ცოტა გარდაიქმნა ესე იგი როცა შემოვიდა თქვა კალმის წერა მაგრამ ეს როცა მიუბრუნდნენ შემდეგ იმას რა ქვია, როდესაც დაიწყეს თქვა მეტალის ფიგურების ჩამოსხმა ასოების, დაჭირდათ რაღაცა ისეთი, რომელიც იქნებოდა ადვილად კითხვადი, მან მივალთ კიდე. ყოველ შემთხვევაში, ანუ ამას პირველ რიგში განაპირობებს ესე იგი ეს ნაჭდევები რაც აქ და მეორე ეს არის კონტრასტი. კონტრასტი არის შტრიხებს შორის. და თქვა აქ ხედავთ ესე იგი ვერტიკალური შტრიხი და ჰორიზონტალური შტრიხი. ჰორიზონტალური შტრიხები არის ესე იგი ხელი და ისა რა ქვია ვერტიკალური შტრიხები არის ისა რა პირიქით ვერტიკალური შტრიხები არის ხელი და ჰორიზონტალური არის ხელი ეს არის ესე იგი ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოპირობებელი ამ ისი შრიფტის სტილის ხო აიქაც არის პრინციპში ახსნილი რომ ესე იგი ესენი არის ხელი ესენი არის ხელი და არის ეს ნაჭდევები რაც განაპირობებს ამ იმას რა ქვია სტილს. ამის შემდეგ უკვე პრინციპში ეს ახო, კაი, მაშინ აქ გეტყვით. ესე იგი რა ხდება? როდესაც მან გუტენბერგმა დაიწყო იმის რა ქვია საბეჭდი დაზგის დაზგაზე წიგნების ბეჭდვა, მაშინ არსებობდა შრიფტი, რომელსაც ერქვა ეგრეთ წოდებული მეგონი აკუნდეს. ახო, აი ეს არის. Black Letter-ი. რომელიც გამოიყურებოდა ესე. და მიუხედავად იმისა, რომ იმ დროის რაღაცა ევროპის იმას ხასიათს გამოხატავდა, რაღაცა გოთური შენობები, რაღაცა, ანუ იმ ხასიათში ნამდვილად ჩდებოდა, იმ სტილისტიკა ქონდა, აი როგორც წეღარო ახსენეთ, რაღაც მუსიკა უნდა უხდებოდესო, აი ზუსტად ესე უხდებოდა იმ იმას. თუმცა ეს იყო ძალიან რთული წასაკითხი და თვითონაც ხვდებოდნენ, რომ ეს იყო რთული წასაკითხი და განსაკუთრებით ეხა მაშინ, როდესაც ესე იგი თავარი დატვირთვა კეთდებოდა იმაზე, რომ ხალხს აიკითხა, რაღაც იბეჭდებოდა ბიბლიები ეს და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ესე იგი გაუნათლებელი ხალხი, რომელიც იყო თქვა იმ დროის ევროპაში, რომ ეს მოეხდინათ განათლება, თქვა აი წერაკითხვის გამოცდილებელი საზოგადოება რო იყო მე აქ ჩვენთან ზუსტად ეგ იყო პრაქტიკულად მაშინ, იმაში რა ქვია, მე-15 საუკუნეში და ხომ მნიშვნელოვანი იყო, რომ ესე ყოფილიყო კითხვადი, თუმცა გერმანული მიდგომით იყო ესე ფუნქციას ასრულებდა რა, თავის ფუნქციას რახან ასრულებდა, ეხა დიზაინზე იქ ლაპარაკი ზედმეტი იყო. მარა ანუ Mercedes-ის ვარიანტია რა, ეხა არა Ferrari არ არის, მარა ხო თავის იმას ასრულებს. მარა იტალიაში ფიქრობდნენ მუდამ იმაზე, Ferrari-ზე. და ადგენდა დაიწყეს ძებნა, რომ რაღაცა გაიკეთებინათ ახალი, რომელიც იქნებოდა დიზაინით მიმზიდველი და წავიდნენ უკან კიდე უფრო და აიღეს აი იმაზე, ესე იგი რაც იყო სვეტებზე, ძველ რომაულ სვეტებზე და აქედან წარმოიქმნა ეს რა ქვია ჰუმანიストური და old style-ი, ეს პრინციპში პრაქტიკულად ერთ საუკუნე აშორებდათ რომელიც იყო უკვე იმ ესე იგი იმიდან წარმოშობილი, ესე იგი იმიდან რა ქვია ქვაზე ნაკვეთი იმებიდან, ასოებიდან წარმოშობილი. ამას ეძახიან ასევე მას რა ქვია რომაულსაც, ესე იგი Roman type. და ხედავთ რომ აქ ხო არის ამათშიც, ასე იგი ამ სერიფებშიც არსებობს, როგორც ხედავთ, ესე იგი კიდევ შიგნით სხვადასხვა სტილები, ხო? ანუ ერთი არის ეს ჰუმანიストური სერიფი, მეორე არის ეს old style-ის სერიფი, აი თქვათ გარამონდი, აი ეს გარამონდი არის თქვათ აი ეს რო ახსენეთ, რომ ის 1629-ზე პირველ ქართულ იტალიურ ლექსიკონში დაიბეჭდა, თქო, ესე იგი ის იტალიური ტექსტები დაბეჭდილი არის ამ გარამონდით, ესე იგი old style-ით. და ნუ ქართული მაშინ პრაქტიკულად არ არსებობდა რაღაცა ისეთი, რაზეც უნდა დაყვებოდნენ, ისა რა ქვია, მხედრული ხო როგორც წესი თქვა იმ ეკლესიებზეც არისო, ხო? იყო ძირითადად ასომთავრული ეკლესიებზე. ამიტომ ერთადერთი რაც ესე იგი ქონდათ მასალა იყო ხელნაწერები. და ამიტომ აიღეს და ეს ქართული შრიფტი, რომელიც იმ ციკში გამოიყენება,
ხელნაწერის მიბაძვით გააკეთეს და ის ასოები ჩამოასხეს მე მეტარში. მაგას მეც შემდეგ ლექციაზე უფრო კარგად გავივლით. შემდეგ უკვე წამოვიდა სხვადასხვა სტილები, რომელიც ტრანზიშნალი უკვე 18 საუკუნიდან მე მგონი ეს ინგლისურია, ხო, ტრანზიშნალი და ეს ისა რა ქვია, ბოდონი და ამ სტილის შრიფტები, რომელიც იყო უფრო რაღაცა მოდას მორგებული, რაღაცა აი თუ წარმოგიდგებათ ახლა რაღაცა ეს ქალები რაღაცა სიგარებს რვაბოლებენ და რაღაცა ეს მაშინ პარიზში რო შედან, აი დაახლოებით მაგ სტილის ის არის ესე შრიფტი, ანუ ნენელა მივდიოდით იქით, რომ ესე როგორც მოდა იცვლებოდა და სტილი იცვლებოდა ცხოვრების, ისე იცვლებოდა შრიფტებიც. და უკვე აი მე-20 საუკუნე, პრინციპში მე-19 საუკუნიდან მე-20 საუკუნეში უკვე ხედავთ, რომ გაზეთებში უკვე გამოჩნდა ნენელა უკვე სხვა სტილის შრიფტები, აი თქვათ რაც არის აქ. ეს რომელი წლის გაზეთია? 1000, ხო, ანუ ესე იგი მე-19 საუკუნის ბოლო. და ესე იგი გამოჩნდა უკვე ახალი შრიფტები. აი ეს გაზეთი არის ძალიან საინტერესო, რომ პრაქტიკულად ყველა სტილი არის ერთად თავმოყრილი. აი ეს თქვათ არის იგივე სერიფი და ეს არის რა ქვია, აი ეს არის slab serif-ი ქვია და ეს არის ესა რა ქვია, ჩვეულებრივი sans-ი. და ახლა რა ხდება აქ? ხო, აი თუ დავაკვირდეთ, ესე იგი ეს არის ჩვეულებრივი, ხო, ეს რაზე თქვით, ესე იგი serif-ი, სადაც აქ ეს კონტრასტი სადაც არის, არსებობს ეს ნაჩდევები. და ამის შემდეგ გამვითარდა ეს ესა რა ქვია slab serif-ი, რომელიც შეგვიძლია ვნახოთ აი აქ. და ეს პრაქტიკულად იყო გარდამავალი უკვე იმისკენ, რა ქვია, sans serif-ისკენ. ესე იგი ჩვენ ხედავთ, რომ კონტრასტი დაიკარგა ნელა. აი, იმიტომ რომ რაღაც სათაურებს წერდნენ ძირითადად, ამით და უნდა ყოფილიყო რაღაც გამოკვეთილი. და ხედავთ, რომ ეს serif-ების, ესე თხელი serif-ების უკვე აღარა გვაქვს, გვაქვს ესე იგი ჩვეულებრივი, ესე იგი ერთი და იგივე არის, თქვათ, შტრიხის სისქე ფაქტიურად, პატარა განსხვავებებით. და უკვე ამის შემდეგ უკვე საერთოდ ეს serif-ებიც მოშორდა და მივიღეთ ესეთი sans serif script-ი, რომელიც იმდენად წარმოუდგენელი და სასაცილოს კი იყო, რომ გროტესკული script-ი დაარქვეს, იმიტომ რომ თვალი იყო ძალიან მიუჩვეველი ასეთი სტილის script-ებს. კარგი. და პრინციპში მე-20 საუკუნეში უკვე აქტიურად დაიწყეს ეს sans serif script-ების გამოყენება და ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული script-ი და ცნობილი დღემდე, რომელიც ამ sans serif-ის სტილში შეიქმნა, არის ჰელვეტიკა. ჰელვეტიკა ზეც ცენტრის ფილმიც არის. მე მგონი საფნახევრი ამ ფილმია. და ამ ლინკი არის. ახო, აი აქ მაგ პატარა ის არის 2 წუთიანი მონაკვეთი, ნახოთ როგორ შეცვალა ჰელვეტიკამ რეალურად დიზაინის სფერო და იმ დროს არსებული რეალობა, თქვა, სარეკლამო სივრცეში. Shows every single visual bad habit that was like endemic in those days. You've got zany hand lettering everywhere, just swash typography to kind of signify elegance, exclamation points, cursive wedding invitation typography down here reading almost everyone appreciates the best. This was everywhere in the 50s. This is how everything looked in the 50s. You cut to, this is after Helvetica was in full swing, same product. No people, no smiling fakery, just a beautiful big glass of ice cold Coke. The slogan underneath, it's the real thing, period. Coke, period. In Helvetica, period. Any questions? Of course not. Drink Coke, period. Simple. ხო, ანუ რეალურად ეს არის. და ეხლა თქვა, რომ დავაკვირდეთ. Any questions? Ara, natsqvetebi ari.
აი თქვათ ახლა ეს რაც იყო თქვათ 3 წლის წინ ეს რა ჩვენებს ხო რა იყო თქვათ გაზეთები თქვათ კოკაკოლის რეკლამა მე მგონი ერთ კოკაკოლის რეკლამას არის ძველი მაგ ხო აი ხო და ესე იგი როგორი არაბუნებრივია ეს ჩვენთვის ხო დღევანდელ დღისთვის და ესე იგი იმ სამ წელში შეიცვალა ეს ყველაფერი ისე რო პრაქტიკულად ამას როგორ დღეს ძალიან ბუნებრივია ხო ეს რეკლამები ყველგან არის დღეს ხო ანუ პრაქტიკულად იმ სამ წელში ესე იგი ამ ჰელვეტიკამ როგორც შეცვალა ესე იგი მაშინდელი დიზაინ სფერო ის გვაქვს დღეს ფაქტიურად ჩვენც რა ხო ამიტომაც ალბათ რაღაც რევოლუციურ შიფს ეძახიან და ისა გამიგია ასევე ერთი ამბობდა რომ გამოიყენა ჰელვეტიკა და დიზაინი იქნება კაი არ აქვს მშვენიერ რასაკეთე როგორ აკეთე ხო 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 ეგ წარმოგარ ეგ აქ არ მაგ ჩასული სადღაც მქონდა მაგის რეაქციები მოიცადე თუ ნახე ხა მაგრამ აი ქართული ტიტრებით რომ ნახე ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტები არის ამოღებული და ძალიან კარგია ეს ქართული ტიტრები სული ფულო შედარებით მაგრამ ყველაზე მთავარი მომენტები და ძალიან მომეწონა აა ეს ეს ჰელვეტიკა რაღაცა იქით აქეთ და მე რა ქარი იმის რეაქცია ჰელვეტიკაზე We use Helvetica because it incorporates, it embodies objectivity and neutrality as we know it, la-la-la-la, all this crap. They're just too fucking lazy to look for something else. Kai, guys. Sakmi ara gaktu. Kai. Echa satvart chven. აი ხო ერთ-ერთი იქ მე მაშ თქვა ჩამონათვალში რაც ეწერა თქვა აი მე Google-ის იმას რა ქვია სტილებში იყო ეს monospaced შრიფტები ხა ეს რა არის ეს პრინციპში პირველად გამოჩნდა საბერძ მანქანებში ან საბერძ მანქანები რო იყო სადაც თქვა ეს რაღაც რას დაკრიფავდი ის არ ტყავდა ფურცელზე მე იმას და იქ ესე იგი სხვანაირად ვერ ხერხდებოდა ალბათ არ ვიცი ან უნდა ყოფილიყო ყველასო ფიქსირებული სიგანის და აქედან წარმოიშვა ესეთი შრიფტების პრაქტიკულად ახალი მიმართულება გაკეთდა სტილი ესე იგი არა მარტო მოდაცვლიდა შრიფტებს არამედ ტექნიკა რო შემოდიოდა ისიც რაღაც თავის მიმართულებით მიყავდა იმათა შრიფტები და გაკეთდა ეგეთი მიმართულება რომელიც არის monospace შრიფტები და დღეს ძალიან პოპულარული არის სხვა ბერსოთ ხო პროდუქტში ხა შევა ის იყოს რა ქვია ხო რატო შევა იყოს დღეს პოპულარული როცა ეგ შეზღუდვები დღეს აღარ აგვაქვს არც ეს ჩიპში რომ რაღაცა უნდა იყოს მაინც monospace ჩიპი მაგრამ რეალურად გვაქვს შეზღუდვები მაგალითად აი ეს არის თქვათ ძირითადად რაშიც იყენებენ ამ monospace ჩიპებს ხო კოდებს რო წერენ აუცილებელი არის რომ ერთის ქვეშ უბრალოდ დაემთხვეს მეორე თვალს რო გადაავლებ კარგად ხედავდე სად რა არის დაწერილი თქვათ იგივე შემო რიცხვები დაწერო და რაღაცა იქით-აქეთ არ უნდა ითამაშოს ამ რიცხვებმა მე მგონი აქაც არის ეგ თუ მივაგენი So again visual perception is about illusion I must have not heard, Mara. I want to talk to you about optical sizes, which is this branch of the family tree that you saw before. Oops. But I want to tell you about the spacing of numbers, their widths. So, by default, on our platforms, numbers were always monospaced, meaning they all have the same width, which is great. If you need to set something... Oh, I see what Shibchi is saying, you're swallowing on C-preps. მიუხედავად იმისა რომ თქვა რაღაცა შრიფტი არ არის ეს monospace შრიფტი, ჩვეულებრივი შრიფტია. მაინც ხოლმე ამ შრიფტებს სვამენ monospace მეებს, ესე ერთნაირი მეებს უწერენ. და რატო? ეხა ეს იტყვის. Like tables for example, monospace numbers are really handy because they make everything align. You can also achieve layouts with like multiple columns with them. However, they are not the only numbers in the San Francisco fonts. ხო ეს არის დამოვიზდა მე თქვა ანუ ეფსმა გააკეთა თავისი შრიფტი ან ჰელვეტიკა აღარ უნდათ რომ გამოიყენებინათ ფულ ტყუილად რატო უხადოთ მონოტაიპსო და გააკეთეს თავისი შრიფტი რომელსაც დაარქვეს საფრანცისკო ძალიან გავს ჰელვეტიკას
და ესე ბევრი სხვადასხვა საინტერესო ფუნქცია აქვს თვითონ შიფტს, აი მაგათ თუნდაც ეს. რომ ესე იგი არა მარტო ერთი ტიპის ასოები არის ის monospaced ასოები, ციფრები. არამედ არის მეორე ვარიანტის ციფრებიც, რომელიც შეიძლება სხვა მიმართულებით გამოვიყენოთ. აი ხა იტყვის ეს. We also have what are called proportional numbers where each number has აი დააკვირდით, აი ძალიან განსხვავდება თქვა ერთიანის და ნულიანის ის. So quote unquote natural width. So there are situations where of course monospaced numbers are clearly what you want. For example, აი დააკვირდით ახლა when you have proportional numbers they will actually აი მეორე შემთხვევაში არ გამოგვადგენა. A monospaced number actually stay put. But you may also მაგრამ აი აქ უკვე ეს აღარ ვარდა. Monospaced აღარ ვარდა. What is it? Text setting a date or a phone number or an unread count in an inbox or an email address or a URL. And in those cases really you want proportional numbers instead. So let's take a case study with an app like ანუ ეგაზიეთად ანუ თავარი არის რაში გვჭირდება, ანუ რეალურად შეიძლება დაგვჭირდეს ისეთიც და ასეთიც. ანუ ეს რაც შეეხებოდა ციფრებს და ციფრები ესე იგი როგორც შეიძლება იყოს ისე რომ თქვა ერთი შრიფტში იჯდეს ორივე ვერსია, მაგრამ ესე იგი რაც შეეხება იმას რა ქვია ასოებს, ეხა ეგ ძალიან ის იქნება რა ქვია ერთ შრიფტში რომ ორივე ვარიანტი იყოს, როგორც წესი არ არის ხოლმე, მარტო იმიტომ რომ ამძიმებს ძალიან. და ესე იგი აკეთებენ ხოლმე რაღაც სპეციალურ ვერსიას, თქვა როგორც არის იტალიკი, შეიძლება ეგეთი გაკეთდეს რაღაცა შრიფტის monospaced ვერსია, ან უბრალოდ შეიძლება მარტო monospaced ვერსია იყოს. Ну, ან შეიძლება monospaced არ ქონდეს, რადგან არაფერი არ შავდება. Ну, ყოველ შემთხვევაში, როგორც სტილი ეგეთი არის ეს ჩვენი monospaced. გარდა ამისა, ან თქვათ აი სერიფის და მისი რა ქვია, ასე იგი ჩამონათვლისა არის ხოლმე კიდე ისა რა ქვია display ვერსია. აი თქვათ იქ მე მგონი ეწერა Google-ს თუ არ ვიცი. ეწერა ხო? ხო, აი display. და ეს ხშირად გონიათ ხოლმე, რომ არის ის შრიფტი, რომელიც გამოიყენება, ვთქვათ, ეკრანულ გამოსახულებაზე, ხო, რა, ან display ქვია. ასე შეიძლება იმდროს display არის სხვა რაღაცა. Display ეს არის შრიფტის ვარიანტი, რომელიც გამოიყენება სასათაურეთ, ან ასე იმ ტექსტებში, რაც დიდად იწერება. და text ვერსია გამოიყენება იმ ტექსტებში, რომელიც არის ესე იგი წვრილად რასაც წერთ, იმიტომ რომ ადვილი იყოს იმის წაკითხვა. და ეხლა რატო? აი თუ დააკვირდებით, ერთ-ერთი განსხვავება რაც არის აქ, არის ის, რომ კონტრასტი text ვერსიაში არის ნაკლები. და რატო? აი თქვათ ეს display ვერსია რო ავიღოთ ეხლა და ამით წვრილი ტექსტი დაუბეჭდოთ, დავინახავთ, რომ აი ეს ისეთი წვრილი არის, რომ ნაბეჭდზე უკვე ხრება. და ეგრო არ მოხდეს და ეს ტექსტის სტრუქტურა და ასე შემდეგ არ დაგურღოს, განსაკუთრებით მაშინ თუ თქვა პრინტერი არ არის კარგი ხარისხის და რაღაც წერტილებით რო ბეჭდავს ხოლმე როგორც წესი, ანუ პრინციპში წიგს თუ არ ბეჭდავენ რაღაც დიდი ტირაჟით, ბეჭდავენ რაღაც რა ქვია იმას ჭავლური თუ ლაზერული თუ რაღაცა, სადაც ყოველთვის არის ის რომ რაღაცა წვრილი დეტალები არასდროს არ ჩანს. და მაგ შემთხვევაშიც აი ეს ძალიან კარგი არის, როცა არსებობს შრიფტის ეგეთი ვერსია, რომელიც არის text ვერსია, სადაც ეს კონტრასტი არის ნაკლები და ესე გამ დაბერტილ ტექსტისას, ესე იგი წვრილ ტექსტისაც არის ძალიან კარგად კითხვადი. და ხშირად არის ხოლმე, რომ ისეთ შრიფტებს, რომელიც არის თქვა გათვლილი იმაზე, რომ გაზეთში გამოიყენო ან ჟურნალში ან ასე შემდეგ, მოყვება ხოლმე text ვერსია და display ვერსია, რომ თქვა ვიღაცამ სათაური დაწეროს იმით და text ვერსია ამით. აი თქვათ იმან რა ქვია Apple-მაც ის სან-ფრანცისკო რო გააკეთა, მიუხედავად იმისა რომ თქვათ ის საგაზეთო და ესე იგი რაღაც პრინტში გამოსაყენებელი შრიფტი არ არის, მაინც გაუკეთეს ეგ text ვერსია, იმიტომ რომ თქვათ ეს მაგალითად მოყავს ამ ტიპს მეરે რო ეს რო არის რა ქვია Apple Watch-ი, ხო? იქ ისეთი ძალიან წვრილი ისენი არის, რომ იქ ზუსტად ისევე საჭირო არის ეს text ვერსია, როგორც თქვათ ნაბეჭდ პროდუქციაში, იმიტომ რომ იქაც ძალიან წვრილად წერია ხშირად და ეს თვალისთვის რო ადვილად წასაკითხი იყოს. იმათაც ეგრე გამოიყენეს, ანუ ორი ვერსია გააკეთეს display და text ვერსია. და პლუს ამას დაუმატეს ერთი ფუნქცია, რომელსაც ჩვენ შრიფტებს ვერ დაუმატებთ, იმიტომ რომ real text შრიფტის ფუნქცია არ არის, მაგათ დაამატეს, ესე იგი, ისე მაკის ხარჯზე, თქვა ეგ შრიფტი, აი ხა რასაც ვიტყვი, რასაც აკეთებს მარტო მაკის კომპიუტერზე და რა არის ეგ? თქვათ რომ გავხსნით Word-ს ან Photoshop-ს ან Illustrator-ს ან ასე შემდეგ და თქვათ თუ დავწერთ ის რაღაც 9 ზომის შრიფტით, ავტომატურად ის იწერება text ვერსია სან-ფრანცისკოთი. ანუ რეალურად მომხმარებელი ვერ ხედავს
or scripts. ან მოხმარებას ფუნქცია არ აქვს იმისი, რომ საშუალება არ აქვს იმისი, რომ აირჩიოს text versions და წერს თუ display versions. უბრალოდ San Francisco-თი წერს და ის, რა ქვია, თვითონ ხდება სისტემაში არჩევა, ის დაიწეროს San Francisco-თი, დაიწეროს display-თი და ეგ დამოკიდებული არის იმაზე, რა ზომის იმითი point-ით წერთ, ხო? ან 9-ით თუ წერთ, დაიწერება იმით text versions-ით და 21-ით თუ წერთ, დაიწერება display versions-ით. და პრინციპში ეს კარგად ხსნის, მოდი ეგაც ვნახოთ, ბარე. So again, visual perception is about illusion. And with that, I want to talk to you about optical sizes, which is this branch of the family tree that you saw before. Imagine you have a piece of text in two sizes in the same font. By the way, this word doesn't actually mean anything. It's something that we type designers use to look at fonts and kind of judge their rhythm because it has flat and round shapes. Anyway, you look at it, and you may notice that the smaller version of this text is not really legible. And the reason is, in a grotesque typeface like this, where letters are nice and close to each other, if I simulate low vision by blurring it out, the smaller size font, in the smaller size font, letters start to kind of blend, right? So what you want to do there is you want to do something like this, meaning you want to kind of adjust it so it's more legible when it's small. So you may be thinking that all I did there was just animate it and make it slightly wider. And actually, I am changing... In reality, I realized that it was a little bit more than a little bit. But I was thinking that it was a little bit more than a little bit. But it was a little bit more than a little bit. So I was thinking... Completely on you. So before I showed the differences between these two fonts that are called display and text, by the way, display doesn't mean screen, but it means titling sizes in typography, and text is the text sizes. So the display font is used for larger sizes and text for smaller ones. I have to tell you about negative space, which is the space inside letters, around the letters, and inside the contours. Negative space is critical for telling shapes apart and for reading them. And in the example before, actually, in the bottom, in the text font, there was almost twice as much the space than in the display font. So another thing that could be an issue in grotesque typefaces, such as San Francisco, is that these shapes look beautiful when they're really large, but they have similar structure and they can become confusable. So when you superimpose them, you may notice that they all have the same overall morphology, which means they all have these areas at the top and at the bottom that are curvy. They all have these two areas that we call counters that are in the same, roughly the same position and roughly the same size. They also have this semi-horizontal area in the middle. And they're really defined by these areas that we call apertures. If you imagine air going to the letter, that's where it would flow in. So, ხო, აი თქვა ის თუნდაც რაც ახლა ამან თქვა რომ ის რა ქვია ეს თავისუფალი სივრცე ეს დიაფრაგმასაც წეძახის არის ძალიან პატარა. აა თქვა აი ეს არის ერთ-ერთი ის მიზეზი რატომაც თქვა მას შპიკერმანს არ მოსწონს ჰელვეტიკა. და ამბობს რომ ეს არის შრიფტი რომელიც ხო, რო პატარავდება წარმოუდგენელი იმის წაკითხვა და მithumetes ჩვენ თუ რაღაც იმაზე ვლაპარაკობთ iPhone-ში რაღაცა და mithumetes თუ ის არის კიდე ისეთი რაღაც თხელი იმით დაწერილი, ის წარმოუდგენელია საერთოდ იმის წაკითხვა და ნუ ამის მინუსატა ძამას ასახელებენ, მაგრამ ეს ხსნის რომ აი ჩვენ თლათ ეგრეც კი არ არის და შევცვალეთ. We want to change the display the text fonts versus the display one. And when we do so, let me just show you some examples. განსხვავება ეგ არის. For example, we actually change the size of the overshoots because we want the round shapes to pop out more from the X side, smaller sizes. We also open up the aperture right there. And we do the same at the bottom of the lowercase g. In the lowercase s, we open up these apertures as well. We make the R nose or flag larger. And we do the same with the lowercase f and the lowercase t. They're larger and slightly taller. The lowercase I is an interesting one because what happens there is the dot on the I visually starts to collide with the stem at really small sizes. And so we actually make it larger and higher up. So
There are two distinct font families in SF and SF Compact. They are called Display and Text, and they are used at different point sizes. The system automatically switches between the two for you, so you don't have to do anything to adopt them. And that's optical sizes. Thank you. Ხო, და არის წეგან როგორც თქვით, ეს რა ქვია? თუ არ გითქვია იტალიკი, არა, არ გიხსენებია მეგონი. ყოველ შემთხვევაში ის სხვა აქცენტი, ან როგორც იმაში რა ქვია, იტალიაში შეიქმნა ეს რა ქვია, რომან ტაიპფეის მიმართულება, რომელიც იყო რაღაც აიღეს ძველი რომაული შენობებიდან. ასევე რამდენიმე ხანში განვითარდა უკვე ეს იტალიკ ფუნქცია, ისიც იტალიაში განვითარდა, იმიტო ქვია ის იტალიკი და არა იმიტო რაღაც პიზის კოშკი არის გადახრილი და ესეც. ან პრინციპში დღეს ახლა შირტების აი თქვათ იმაში იგივე გლიფშიც რო კეთდება, უთითებ, რო აკეთებ რომანს, თუ აკეთებ იტალიკს. ანუ რომანი არის ეს ჩვეულებრივი სტანდარტული შირტი და იტალიკი არის გადახრილი. პრაქტიკულად გამოდის, რომ ესე იგი ორივე მიმართულება გაკეთებულია იტალიაში რა. და ისა რა ქვია, თქვათ იტალიელს რო ნახულობ ხოლმე, სულ ეუბნები, რომ ისა რა ქვია, არამარტო შიფს ზოგადად, აი რო დააკვირდეთ რა ქვია, რაც შექმნილა ბუნებაში, თითქოს ყველაფერი იტალიიდან მოდის რა. რაღაცა დიზაინი ყველაზე მაგარი იტალიაშია, ოპერა ყველაზე მაგარი იტალიაშია, მანქანები ყველაზე მაგარი იტალიაშია, ყავა ყველაზე მაგარი, ყველაფერი არის იტალიაში. და ეს მოგეთ შიფტის შემთხვევაში ეგრე არის. და ეს ხარ შეიქმნა რატომ? ერთ-ერთი ამის ისიც იყო რა ქვია, განმაპირობებელი, რომ ყოფილიყო ახლოს ხელნაწერთან. იმიტომ რომ აი თქვათ ის რაღაც გუტენბერგის ის ასოები თუ მაინც ხელნაწერთან ახლოს იყო, ამ იმის ქვებიდან რო აიღეს, ის უკვე ძალიან მოშორდა. და გაჩნდა რაღაცა დანაკლისის გრძნობა, რაღაცა მის ხელნაწერს ძალიან აღარ გავს. ეს იყო ერთი ფაქტორი. მეორე ფაქტორი იყო ისიც, რომ ეს იტალიკ შრიფტები ნაკლებ ადგილს იკავებდა, იმიტომ რომ იყო რაღაც უფრო კომპაქტური და თქვათ ეს ძალიან კარგი იყო იმ დროინდელი ის რა ქვია სტამბებისთვის, იმიტომ რომ ფურცელი ძალიან ჭირდა მაშინ. და მოგეთ განვითარდა ეგ მიმართულებაც იტალიკ შრიფტების, რომელიც მე მოგვიანებით გარდაიქმნა, ესე იგი ჩამოყალიბდა, ესე იგი იმის მე რაც ორ მიმართულებად ჩამოყალიბდა, ესე იგი სხვადასხვა ფუნქციები დაეკისრათ ამ იტალიკ და რომა შრიფტებს. და დღეს არის ძირთადად იყენებენ ციტატების, ან რაღაც ესე იგი გამოკვეთილ ადგილების გამოსაყოფად. აი ხშირად არის ხოლმე რომ არ მარტო იმაში გაზეთებში, წიგნებში, ბლოგებზეც არის ხოლმე, მეგონი მედიუმსაც აქვს ეგრე გამოტანილი რაღაცა, ის შეიძლება გამოიტანოს ციტატა, მეგონი ტაბულასაც კი და ლიბერალს რო კითხულ ხო, თუმცა იმათ იტალიკი არის ისე აქვს გამოტანილი. და ესე იგი ამასაც თავისი დატვირთვა ქონდა ეხა, რომ არ მარტო იმიტომ რომ განსხვავებული ყოფილიყო, არამედ იმიტომ რომ ყოფილიყო, აი თქვა ციტატას რომ რაღაცა უფრო ის ადამიანური ყოფილიყო, რაღაცა თითქოს იმ ადამიანთან უფრო ახლოს ხარ, ეს ის არის რა ქვია, ხო, თითქოს იმის ნაწერი არის რაღაცა, გავს ხელნაწერს და ასე შემდეგ. და ნუ ასე ამ დატვირთვითაც ესე იგი იყო ეს გათვალისწინებული. ხო, ანუ ძირითადად ამ მიმართებაში ვიყენებ დღეს იტალიკ შრიფტებს. ლინკი მქონდა აქ, სავარაუდოდ ვარდა და ისევ ნახოთ. ოუს. ხო, აი ეს არის. ესე იგი, ხო, ამ იტალიკის სადვართ ხო, ამ იტალიკის როს რა ხდება, ესე იგი არა მარტო გადახრილი არის ეს ასოები, არამედ როგორც თქვი ხელნაწერთან უფრო ახლოს არის და გამოდის იმ დიზაინიდან, რასაც თქვათ ადამიანები ხელნაწერსაც წერენ. თქვათ იგივე ეს ა ამ იტალიკის შემთხვევაში უკვე არის არა ეს რაღაც ორსართულიანი, არამედ ერთსართულიანი ჩვეულებრივი, იმიტომ რომ რეალურად ხელი თქვა ასე არავინ არ წერს ას, ხო? და ახლა დავფიქრე თქვათ ქართულის შემთხვევაში, როგორია ქართულის წარი ესეთი ასოები, თქვათ, რა ვიცი, სამკვილიანი, ზოგი წერს ბუნებრივია, მაგრამ ნაკლებად. ან რაღაცა ორ ის დ ერთკვილიანს ხშიად წერენ ხოლმე. და ასე შემდეგ და თქვათ 20-იანი წლების ბოლოს აი ეს ცნობილი ის იყო, რა ქვია, ნიკო ნიკოლაძე იცავთ, იმისმა შვილმა გიორგი ნიკოლაძემ
გააკეთა ეს შრიფტი, სადაც ზუსტად ეს იდეა არის განხორციელებული, რომ თქვა აი ის ასოები ხელით როგორც წერტ იყოს, ესე იგი იტალიკი იყოს განსხვავებული და გავდეს იმას ხელით როგორც წერტ და არ იყოს ისეთი როგორც თქვა ჩაურული სტანდარტული ასოები და აი თუ დაინახავთ ზუსტად ეგეც არის, აი დ ესე რაღაც აი ე შეიძლება ესე დაიწეროს ლუ ესე რაღაც. ხო, რო არ არის ერთპლიანი და მომწონს რა, ის ძალიან არაბუნებრივი არის ხოლმე ქართულში. რა კი წერტ ისე, მაგრამ ძალიან ნამოვარდნელი არის ხოლმე და არ მომწონს. მე ძიში, აი თუ დააგვერდებით, აი ეს 20 გააკეთა, მაგრამ თვითონ მე ხვდა ეტყობა, რომ ძალიან ნამოვარდნელი იყო და ეს ვერსიაც გააკეთა. ხო, ეგ თემა არის რა. ახო, ლ არ ჩანს აქ კარგად. ხო, ხო, არ ჩანს კარგად, ამის ფეხი როგორი იყო, კაცმა არ იცის, ალბათ ესეთი. და ხო აი ეს ვაჟებშავალას ხელნაწერები ვნახოთ რაღაცა ეგეთი ლუები აქვს. ხო და ანუ ეს იყო პრინციპში აი ზუსტად ესე ნამდვილი იტალიკი, სადაც არ ამარტო გადახრა ხდება, არამედ ასოთა დიზაინები იცვლის შესახედაობას. მაგრამ მე ეგ ვერ განვითარდა, იმიტომ რომ რეალურად ქართული სტამბა ხო როგორ იყო, რომ ოღონდ რაღაცა ქონოდათ და იმითი ბეჭდავდნენ, ახლა მაგას დიდ ყურადღებას არ აქცევდნენ. კარგი და მოდი გადმოვედით ახლა პრინციპში ქართულზეც. ხო, ეს პრინციპში არის რაღაც სლაიდები ახლა აქ მაგ ჩასმული, რაც რა ერთი თვის წინ მე მგონი, აი იმაში რა ქვია, ვარშავაში იყო მის რა ქვია შრიფტის დიზაინის საერთაშორისო ასოციაციის კონფერენცია და იქ წარმოადგენთ თემა ქართული შრიფტის შესახებ, რა თქმა უნდა, რა პრობლემებიც არის დღეს. ძირითადად იყო ორი პრობლემა, ეგ არის მთავრული ასოები, რომ პრაქტიკულად მეილში ვერ დავწერ მთავრულ ასოებს და მეორე არის, რომ აი ეს თქვა დიაკრიტიკული ნიშნები, რაც არის სვანური ენისთვის, თქვა ვიღაცას რომ მოუნდეს ახლა და სვანურად წიგნი დავერტოს, ვერ დაწერს, იმიტომ რომ შრიფტს ვერ ნახავს, რომელსაც აქ მოყვება ის ასოები, ხო? და ნუ ამ პრობლემებზე იყო მოკლედ ლაპარაკი. და ხო, ანუ ეს სლაიდები იყო, ანუ ქართულშიც როგორც ზუსტად იმაში რა ქვია რომში. პირველად როცა შემოვიდა საერთოდ დამწერლობა იყო ქვეებზე, ეკლესიებზე. ეხაც რაღაცა ის რო იყოს, რაღაც აღმოაჩინეს რაღაცა გორაზე, ის საუდა შეიძლება წარწერა იყოს, რომ იქაც კი რაღაც მაშინ ხა ქრისტიანობა ძალიან შორს იყო, მაგრამ რაღაცა რელიგიური, ესე იგი რიტუალის ის ჩამა ის იმაზე რა ქვია, შენობაზე იყო ეგ წარწერები. Ну, ესე იგი ძირთა წარწერები იყო ადრე, იყო ანუ ეს რაღაცა რიტუალური შენობების გარშემო. Ну, ძირთა ანუ ესე იგი რელიგია ანვითარებდა დამწერლობას და ქართულშიც ესე მოხდა. და შეიძლება საერთოდ იმიტომ არ გვაქვს დღეს ამ ესე იგი ძველი ვერსიები, ესე იგი მე 5 საუკუნემდე ხო არ გვაქვს არაფერი, ხო? ეს რეალურად არ დადასტურებულია რომ მე 5 საუკუნემდეა. შეიძლება იმიტომაც რომ შემდეგი ყოველ შემდეგი რელიგია წინა ყველა იმას ანადგურებდა. ხო. და შეიძლება მაგიტომაც არის რომ არაფერი არ გვაქვს ახლა. ქრისტიანობის კონფერენცია არის ანუ რაც აიქო ძველი რაღაც ფილმებს და ძალიან აქტიურს ის მასე რა მოხდა, ეს შუა არის რაღაც რომ და ამოთხარო დაწმენილი ვარ. ხო, აი ეს თუნდაც ნეკრესში ის ეკლესია რო დგას ახლა თქვა, იქაც იყო რომ ეს რაღაც სამარხი გათხარეს და იქ აღმოაჩინეს რაღაცა ცელსაყვანის ცემლობის დროინდელი რაღაც საფლავები და იქაც ამოდერე რაღაც წარწერები იყო, მაგრამ იქ იყო ზემოდან დაშენებული მერე ეკლესია რა ჩეულებ. ხო. მაგრამ როგორც პარლამენტს რო ირჩევთ და ეგ თემა იყო. და ხო, მე საქართველოსში განვითარდა უკვე, როცა შემოვიდა უკვე ესე იგი არა ეკლესიებს, არამედ გადამწერების ის, როცა შემოვიდა, როცა დაიწყეს გადაწერა, ნუ ის რა ქვია, კალამმა გამოიწვია ის, რომ აი ის რაც ესე იგი ეკლესიებს ერთიც კვეთდნენ, ის რომ უკვე კალმით იმის წერა რო დაიწყეს, უკვე ესე იგი შეიცვალა სტილი და ეს თავარი და მისი ის იყო აი შრიფტებზე როგორც თქვით რა, ის რა ქვია, ის რომ შემოვიდა რაღაც საბირტი მანქანა და შრიფტები შეიცვალა სტილი, ასე ტექნიკამ განაპირობა რომ ეს შრიფტები შეიცვალა. Ну, ის რა ქვია, ხო მეცნიერებს უკითხოთ, მე ამისმა კიდე ცვლილებამ გამოიწვია აქ გადმოსვლა, მაგრამ ის ცოტა დაუჯერებელია. აქედან როგორ გადმოვედით აქ, მე დღემდე ვერ ვნახე ამათი გარდამავალი პერიოდები, და აღწმუნდე რომ მართლა აქედან იქ გადავედით, არ ვიცი როგორ მოხდა ეგ. თუმცა ანუ ოფიციალურად ეგრე არის, ანუ ამის განვითარებით მე განვითარდა ეს. ხო, და საინტერესო რაც არის ის, რომ
ესე იგი, როდესაც წერდნენ ამ იმას, რა ქვია, ნუსხურს, ესე იგი, კალმით, ინარჩუნებდნენ ამ ასომთავრულს და ხშირად ესე იგი გამოიყენებდა ზუსტად ისე, როგორც დღეს თქვა ლათინურში, ესე იგი ინგლისურში, გერმანულში, ფრანგულში ან ესპანურში გამოიყენება დიდი ასოები. ხო, ესე იგი, რაც წინანდების დასაწყისში წერდნენ ამ ასომთავრულ ასოებს, ანუ ეკლესიებზე რაც იყო, ან რაღაცა ისეთ სახელს თუ წერდნენ აქ, ვიღაცა არ ვიცი რა წერი, ხა, რაღაც მნიშვნელოვანი წერ თან ფერით არის და თან იმით ასომთავრულით არის დაწერილი. და ესე იგი ზუსტად ეგრე გამოიყენებოდა და მერე ეს რა ქვია მხედრულში ეგ უკვე აღარ იყო. ნუ თუ ხო არა, რაღაც ვერსიები არის, რაღაც გამოიყენებოდა კიდე ასომთავრულს მაინც იყენებდნენ, მაგრამ ნაკლებად. და როცა ვთქვათ უნიკოდში დაემატა ისა რა ქვია ქართული ასოები, ეგ იყო 90-იან წლების დასაწყისში, 91 წელს გამოვიდა, 1991 წელს აქ რომი იყო, მაშინ ზუსტად უნიკოდი 1-0 გამოვიდა პირველი ვერსია, ესე იგი სტანდარტიზაციის, ანუ მანამდე, ესე იგი მაგ წლამდე, ესე იგი ფონტ ფაილებს რო აკეთებდნენ, ხო იქ რაღაც ფიგურები იყო გამოყოფილი და ვისაც სადაც რა უნდა და იქ იქსვავდა. და მე დადგენდა ეს Microsoft-ი, Google-ი, ესე რა ქვია, Apple-ი შეთანხმდნენ, რომ მოდი გავაკეთოთ ერთი სტანდარტი და ის რო, თქვა, შენი გაკეთებული შრიფტი ჩემთანაც ისე გამოჩდება, როგორც იმასთან გამოჩდებოდა. და შეიმუშავეს ეს სტანდარტი, სადაც იმას რა ქვია, ყველა ასონიშას მიენიჭა საკუთარი კოდი. და ესე იგი საქართველოსში ჩამოვიდნენ მაშინ და პირველი ვერ გაიგეს, რომ ის როგორ უნდა ყოფილიყო თანმიმდევრობა, რა. ვთქვათ, იმის მერე, რა ქვია, ეს აი ეს ასოები სად უნდა წამოსულიყო. რეალურად ილიას სამდელ ვერსიაში შიგნით იყო გამნეული, ილიამ ამოიღო, მაგრამ ამოღება არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ უნიკოდში უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ახან როდისღაც იყო, უნდა ყოფილიყო. და პირველ რომ მაშინ წარმოიშვა, მაგრამ გარდა მაგისა იყო სხვა პრობლემებიც, მაგალითად უნიკოდში მიაჩნდათ, რომ ის იყო, რა ქვია, აი ეს ნუსხური იყო რაღაცა ვარიანტი ამათი. იმიტომ რეალურად ანუ იმათი ხედვა როგორია, ხო? ეხლა ვთქვათ, იმათი native ის არის ინგლისური და იცენ რომ არის დიდი ასოები და პატარა ასოები. და ნახეს რომ სომხურშიც ესეა, დიდი ასოები და პატარა ასოები და ქართულში რატო არის სხვანაირად, ხო? და ქართულშიც აიღეს რომ მოდი ეს აფერკეისი იყოს ეს ასომთავრული დიდი ასოები და ეს იყოს პატარა ასოები და ჩასვეს ეგრე. და ეს ეხლა რაღაცა არ გვევდა რა ამ იმას და ეგ მოაცილეს საერთოდ. მაგრამ მე დაიწყეს მეების წერილების წერა. უი, რა საინტერესოა, ეხ პარლამენტში რო შევიდა ის კაცი, რა ქვია, თარხან მოურავი. ეგ წერდა წერილებს მაშინ, რომ ეს ნუსხურისთვის ადგილი გვინდა, რა, გეხვეწებით გამოყავით და რა. მაშინ იყო ისა, რა ქვია, რაღაცა ირო არის ხა. ჯიტა რო არის, რა ქვია, რაღაც Georgian Information Technology რაღაცა, რაღაც ის სამინისტროს ქვე ის რო არის რაღაცა. და იქიდან მოდიოდა პასუხი, რომ არა, ეგ არის ვარიანტი და რაღაცა და მე საპატრიარქოსგან წავიდა წერილი, რომ ეგ ჩვენ ვიყენებთ მაგასო, ანუ აჩვენეს რაღაც წიგნები, რაღაცები და მე მათ მოიწერეს, რომ უი, ხო, ყოფილაო და დაამატეს, ოღონდ როგორ. დაამატეს, რომ ვიცი რა, ესე იგი ეს კი არ არის lower case იმისიო, ასომთავრულისო, არამედ არისო ესო. და ეს არის ცალკე დამწერლობა. მაგრამ ეხა მე მანდარი მეორე ის რომ მთავრული ისაუბოთ და ესე იგი დღემდე არის ბრძოლა მაგაზე რომ მთავრულისაც გამოყოთ ადგილი. ხო, და ესე იგი მთავრული არ არის სტილი, ეგ არის მთავარი, იმიტომ რეალურად მთავრულას პირველად როცა შეიქმნა, შეიქმნა იმიტომ რომ ტექსტები დაეწერათ ასე. ეს არის 1864 წელი. ნუ 65 წელს გამოვიდა პირველი ისა, რა ქვია, საკითხავი წიგნი ბავშვებისთვის, იაკობ გოგებაშვილის. ესე იგი ჯერდედაენა არ იყო, მაგრამ იყო საკითხავი წიგნი. ამ დროს იყო 25 წლის იაკობ გოგებაშვილის გამოსცა. და ხო, ან პირველად რეალურად ამისთვის შეიქმნა, ანუ რეალურად თავრული ფუნქცია მანამდე არ არსებ, თავრული შიტი მანამდე არ არსებობდა, პირველი გამოიგონეს ამისთვის. ანუ რეალურად რომ ეს არის სტილი, ეგ არის ტყუილი, იმიტომ რომ პირველად შეიქმნა ზუსტად ამისთვის, რომ ასე ეწერათ. მაგრამ იმის გამო რომ ეს ძვირდებოდა და ეხა იქ ტვინის ზელმეტი ჭყვეტვა იყო, ხო, ის ამოიღე, ის ჩადე, ის ასოი, მე მოიფიქრეს ეგეთი მარტივი ქართული გამოსავალი, რომ მოდი მაინც არ დავკარგოთ. მაგრამ იყოს ესე იგი აი all caps ფუნქციას რასაც ვიყენებთ, ხო? აი იქ შევინარჩუნოთ, ესე იგი თუ უწერთ ყველა ასოს დიდად, იქ ჩავწეროთ. იმიტომ რომ ხა ერთი ამოვიღე, მე სხვა აისა წვაძნელია, მაგრამ ერთ ჯერ ჩავწერე და მე სხვაზე გადავედი, ხო? ეგ ამარტივებდა ყველაფერს და ნუ დღეს ვიყენებთ ეგრე. ეს თქვათ ერთ ლექციაზე ხსნიდა ავსტრიელი იყო, რომ როგორი
დიდი მნიშვნელობა აქვს თავრულ ასოებს, თქვათ, აი თუნდაც პლაგატებზე, ხო? ეს არის თქვათ ფიგურები ყოველთვის მართალია წერია. გერმანული პლაგატი არის და თქვათ როგორი არადამაჯერებელი იქნებოდა ასე დაწერილი, ხო? და ბუნებრივია ეს ხსენდა რომ ეს არის ძალიან საჭირო. და არა მარტო საჭირო, თქვათ ერთი გერმანელი არქიტექტორი, რომელსაც ერქვა ადოლფ ლოსი, შეიძლება გაგიგიათ. ეგეთ იმას აწვებოდა მოკლედ მიმართულებას, რომ ყველამ ყველაფერი უნდა დავწეროთ ამ თავრულით. მაგას აქ წეგნი ერთი გამოშვებული ძალიან საინტერესო, თქვათ აიც როცა გადიან თქვათ აი დიზაინის ან არქიტექტურის თეორიას, ყველგან ახსენებენ აბსოლუტურად მაგის წიგს, ქვია ორნამენტი და დანაშაული. და ეგ თვლიდა, რომ ესე იგი, ესე რა ქვია, ორნამენტი, ეს არის დანაშაული. Ну თუ აი თან მაგდროს ახლა რა ხდება, ესე 20 საუკუნის დასაწყისში აი ის რო არის, რა ქვია, ეს TBC ბანკის შენობა, ხო? ან ეგ ნახოთ მაგ პერიოდში არის აშენებული, ხო? რაღაც ყვავილებიანი ორნამენტები ესენისენი და ეს კამკაც აგიჟებდა რა ეს რა. ანუ იყო რაღაცა იმის კლინ დიზაინის, ესე თანამედროვე დიზაინის ის იყო რა და ეს ესე ნერვებს უშლიდა, იმიტომ რომ რეალურად იმას ეძახდნენ მოდერნს, ხო? და რეალურად ის არანაირი მოდერნი არის. და მაგის თეორიას წარმოადგენდა, რომ არანაირი ზედმეტი ისინი არ უნდა იყოს შრიფტში. და ეს ამბობდა, რომ ეს იკითხება მშვენიურად, ჩანს კარგად, არის მკვეთრი და რატო გჭირდება საერთოდ ეს, ესე იგი ზედმეტი ის რატო გჭირდება? ხო, როგორც რაღაც ორნამენტი რატო გჭირდება ზედმეტი, როცა შეიძლება ის შენობა აღვაშენოთ ორნამენტის გარეშე. და მოკლედ აწვებოდა ამას და მე ეს კაცი ანახებს, რომ ამ სიტყვების მერეო ერთი ორმა კაცმა გამოიყენაო თავის ნამუშევრებშიო, ეს ესე იგი მარტო ეს ესე იგი all caps ესენი რა ქვია ასოებიო და ერთ-ერთი ნამუშევარი არის ამ ადოლფ ლოსის საფლავი, სადაც მაგის სახელი და ის აწერია თი რა ქვია დიდი ასოები. მე ეს რა ქვია ჩაოლებრივად გაგძლდა რა მოკლედ. ხო და ეხლა რაც შეეხება იმას რა ქვია ამ დიაკრიტიკულ ნიშნებს, ხო პრინციპში ანუ რეალურად ამ ემაში რა ქვია ემაში მეგრულში და ლაზურში დიაკრიტიკული ნიშნები არ გამო არ პრინციპში ლაზურის ერთ ვერსიაში ნახე რომ გამოიყენება აი უნიკოდი ვისაც დაეყრდნო არის გერმანელი მეცნიერი არის ფრანკფურტის უნივერსიტეტში ქართველოლოგიის მიმართულება აქვს ეგეთი და სხვა ის კაც ჩამოსული იყო შარშან და ეს იყო რა ქვია ჟურნალისტები იღებდნენ ინტერვიუს და ის ინტერვიუს ბოლოს უთხრა რომ ისაო რა ქვია მეო ქართული ვიცი და ქართული მარტო ქართული კი არაო ისიც ვიციო მეგრულიც ვიციო და სვანურიც ვიციო და ჟურნალისტი გაიშთა გაიო ხო და ანუ ეგ კაცი ამბობდა რომ ან მაკაცის იმაში რა ქვია ჩანაწერებში არის რომ ესე ლაზურში გამოიყენება რომელიღაცა ორი ის არის დიაკრიტიკული ნიშანი ყოველ შემთხვევაში ეს არის რა ქვია სია მაქმერი და გაჩვენებთ და ესე იგი სვანურში აუცილებლად გამოიყენება და მეგრულს დიაკრიტიკული ნიშნები არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს დამატებითი ასოები, რომელსაც აი ხა თქვათ აი შრიფტებს რო ვაციფრულებთ. ბუნებრივია იმ რაღაც ძველ შრიფტებში არ არის, იმიტომ რომ მაშინ მეგრულად რას ბეჭდავდნენ, არც არ ბეჭდავდნენ, ქართულად რას ბეჭდავდნენ და იმ შრიფტებსაც უმატებთ ჩვენ ყველას და ეს არის რა, ანუ რეალურად ძალიან საჭიროა ხო თქვა აი იგივე რო თქვი ის Google-ი ეთხოვს თქო რაღაც 215 სიმბოლოიან შრიფტს მინიმუმ რო გავრცელოს რატო? იმიტომ რომ ის უნდა მოერგოს არა მარტო ინგლისურს, არამედ მოერგოს ესპანურს და მოერგოს ფრანგულს, რა ვიცი იტალიურს და საჭირო არის ეგ ხო? და თქვა ჩვენ თუ ვაკეთებთ საქართველოსი შრიფტს, რეალურად უნდა გავითვალისწინოთ რომ ის არ უნდა მოერგოს მარტო ქართულს, იმიტომ ქართული როგორც ინგლისური ხო? ანუ უნდა მოერგოს სხვა ენებსაც. და ესე იგი იმ ძველებსაც უმატებთ ჩვენ ამ ენებს რა ქვია დამატებით ასო ნიშნებს. ხო, აქ არის თქვა წიგში, ეს არის 2015 წლის, აი ეს რო ახსენე რაღაც სვანური მოთხრობები. ხო და ანუ ეს არის რეალურად ყველა, ესე იგი ეს არის, აი ეს არის ის ხუთი ასო რომელიც ილიას რეფორმის შემდეგ გამოვარდა, ეს დანარჩენი ასოები, ეს თქვა ეს F-იც ხო, F. შეიძლება თამახო ქართულში რატო აქვს F და გვაქვს რეალურად. უბრალოდ ეს არის რა ქვია. შრიფტებშიც არის, მე მგონი ეს არის რა ქვია ALT და F, ALT და F იწერება მე მგონი. ჩადოთ. ქართულზე ვართ, ხო. აი ეს არის F და ხო, აი იმისი ALT-ით იწერება. და ამ რეალურად შეიძლება ლიფტი ან ეგეთ შეგვიძლია დავწეროთ, ხო. ხო. კარგი.
ხო და ნუ ეს დანარჩენი ასოები არის თქვა მე რაც აი მეგრულიც რაღაცა ე და რაღაცა ეგეთი ასოები რაც არ ვიცი როგორი გითხება ხლათ მაგრამ ეგ არის და არის კიდე აი თქვა ეს არის თქვა აფხაზურისთვის აი თქვა აფხაზურისთვის ქართული შვიდი გამოიყენებოდა სულ რამდენიმე წელი რა სამ სტალინი მოკვდებოდა სტალინი რომ მოკვდა აბა დავაეთ რა აქეთ და ეს არის რა ქვია მიუხედავად მაგისა უნიკოდმა ჩასვა მაინც იმიტომ რომ ციგნები არის ანუ გამოყენება იყო დაფიქსირდა და უნიკოდი ვალდებულია რომ ეგ დაამხდოს და ეს იყო მე მგონი ის დამარბილებელი შენი რა ქვია მიაკიზნაკი როგორც არის რაღაცა ეგეთი გამოიყენებოდა ეს აფხაზურში და ესეც რაღაცა მაგდაგვარი არის მგონი ეს პირიქით ის გამაძლიერებელი თუ რაღაცა და გარდა ამისა არის ერთი კიდე სიმბოლო თქვა ეს რეალურად ანუ უნიკოდი არ არის მარტო ანბანებისთვის დამწერლობებისთვის არის სიმბოლოებისთვისაც ხო აი ხა და ეს ემოჯი და ის რო არის იმათ ყოველას თავის კოდი აქვს რა ანუ არა მარტო დამწერლობებისთვის არის სიმბოლოებისაც არის ხის სიმბოლო რაღაცა წყლის სიმბოლო რაღაცა ნატურის ყველაფერი უნდა იყოს რა და ესეც არის ერთ-ერთი სიმბოლოაც ქართულ წიგნებში გამოიყენებოდა ეს იყო რა პარაგრაფის დასაწყისი რაღაც ის ყურადღების გასამახვილებელი აი თქვა იმაში რა ქვია ინგლისურ წიგნებში იყო ხოლმე ეს თითი ესე და ეხა შეიძლება მოყვება ხოლმე ზოგს ეს თითი არის ეგეთ. ხო და ქართულ ვერსიაში იყო ეგეთი რა სამი წერტილი. და არა მარტო თქვა პარაგრაფში დასაწყისში თქვა და ის იტალიურ ქართულ ლექსიკონში ეს იყო ერთი რამდენიმე გვერდი არის რომ სპეისის მაგივრად არის გამოყენებული ეგ რეალურად რა ანუ რატო არ ვიცი. და ნუ იგივე თქვა ლარის ნიშანი რომელიც თქვა დამწერლობა არ არის მაგრამ ნიშანი არის რაღაც სიმბოლო არის და იმასაც თავისი ადგილი აქვს უკვე. ლარის სიმბოლო ნიშანია. არ ვიცი იმ კაცის სახელი, ანუ რეალურად რაღაცა ის იყო ჯგუფი, სადაც რაღაც ანუ რეალურად კონცეფტი დაემთხვა ერთი 10 კაცის და მე რომ რაღაც კონკრეტული აირჩიეს, რომელიც მეტად გავდა ესე გამარჩეულს. და ეს იმ კაცის სახელი არ ვიცი, არ მახსოვს. მოქანდა კი არ მეგონი. და ხო და ეს სიმბოლოებს ამბობთ და ესე ხო სიმბოლოებიც არის ბევრი, თქვა და იგივე სომხურს მაგალითად, ხო სომხურ დამწერლობაში არის ჩასმული, ხო აქ ჩვენ ხო გვაქვს აქ ის სამი, მათ აქვს ორი, ორი წერტილი. და მარა ვერ ხვდები რატო გამოუკვე სპეციალური ადგილი, იმიტომ რომ რეალურად ორი წერტილი უკვე არის, ხო, იმაში, მარა ისინი ამბობენ, რომ იცი რა, ეგ ჩვენი ორი წერტილი გვაქვს რა. ანუ იმიტომ რომ გამოყენება იმას ქონდა არა ორი წერტილის, არამედ ქონდა რაღაცა ის პარაგრაფის გამყოფის თუ რაღაცის და ის ადგილი გჭირდებაო. და რაღაცნაირად დაარწმუნეს, არ ვიცი როგორ დაარწმუნეს, რომ გამოჭიდა. და არა მარტო ეგ, არამედ აქვთ კიდე ბორჯღალი, ხო? იმიტომ ბორჯღალი ხო სიმბოლოა. და ეს იქითაბრუნის, აქითაბრუნის ჩასმული აქვს და განსაზღვრება აქვს, რომ ეს არის სომხური მზის სიმბოლო თუ რაღაცა ეს. აუნ მეგონი პირიქითა ხო მაგალი ბორჯა არა ორივე აქვს დარეგისტრირებული რა ანუ უნიკოდში ორივე არის რომელსაც უნდა იმას გამოიყენებინა კარგი ხო და ნუ რეალურად თავრულ ასოებსაც თუ დავუმატებთ ვიღებთ საბოლოოდ ამ კომპლექტს რომელიც რამდენი არის უბრალოდ არ ვიცი რამდენი გამოვა ეს ანუ მეგონი აქამდე არის 46 ამას თუ ეს არის 16 46 დავუმატოთ 16 გამოვა 52 ნუ მოკლედ 100-ზე ოდნავ მეტი გამოდის ამ სიმბოლოების რაოდენობა რეალურად ქართულში და არა ვთქვა 33 ვთქვა იგივე ეს TBS-ის კონკურსი რო იყო რაღაც 33-ია რეალურად 33 კი არ არის სიმბოლოების რაოდენობა არის 100 რაღაც კარგი ხო და ის კიდე ხო იმაზე უნიკოდზე რო ლაპარაკობთ და ეს არის უნიკოდის ისე რა ქვია სისტემა, ეს არის თქვა იქ რაღაც ისენი არის რა ქვია. დანაყოფები არის, რეალურად დამწერლობებისთვის გამოყოფილი ადგილი არის სულ ეს. ამის ეს არის პლან 0 ქვია თუ რაღაცა. და მე რამის მე მოდის პლან 1 და ასე შემდეგ. პლან 1 ეთმობა იმას ემოჯის. და რეალურად ეხა აქ პრაქტიკულად არის შევსებული სულ. ანუ ეხაც იმიტომ იმაშვებიან რომ რაღაცა თავრულზე თავს იკავებენ და რაღაცა რეალურად ადგილი აღარ არის. რეალურად ადგილი არის მარტო აი თეთრი სადაც არის დაგვრეთ აი აქ. აი აქ. და ხო, ანუ ეგ ორი არის რა. რეალურად ჩვენ თავს თუ ჩავსავთ აქ, ოდნავ დარჩება კიდე ადგილი ერთი ბლოკისთვის და აქაც რაღაცა მე მგონი 4 ბლოკის ადგილი არის და მორჩა. მეტი შეივსება მაგით ეს თავარი. Ну, машин უნდა მოიფიქრო, მე ახალს ეს არის რაღაცა 16-ზე გადაანგარიშებული, აქ 16 ბიტიანი თუ 64. კი არა, 64 ბიტიანია თუ რაღაცა ეს რო გადაანგარიშო, ეს ამაზე გამოდის 64 თუ რაღაცა ეგეთი ვარიანტია. და ხო, მაშინ ახალი ის უნდა შემოვიდეს რა საერთოდ სისტემა, ну, არ ვიცი. ყოველშემთხვევაში, ეხა ქართულს რა ადგილს ეთმობა არის ეს. და ეს თუ დაკვირდებით, ეს არის იაპონურისთვის, აი ეს ის რო არის.
კი არა და რა ქვია ეს კანჯი თუ რაღაც, მოგერ იაპონურია რა, 30000 წალი ეს არის სიმბოლო. ხო, პრინციპში ეს არის დღეს რაც მინდოდა თეორიული კუთხით რომ ეთქვა. შემდეგ ლექციაზე როგორც თქვით, ესე იგი ვილაპარაკებთ უფრო დიზაინზე. ანუ შეიძლება განვიხილოთ უკვე აი ქართული შრიფტები რაც გვაქვს უკვე დღეისთვის, ამათი დიზაინი როგორ განვითარდა და რა დიზაინის ტიპები გვაქვს და ანუ თქვათ იმ ცოდნიდან თქვათ რაც დღეს ვილაპარაკეთ სტილები რაღაცები შეგვიძლია მაკუთხით ვილაპარაკოთ და ნუ მაგის შემდეგ უკვე გადავალთ პრაქტიკულ სამუშაოებზე, ესე იგი შემდეგ ლექციიდან და უკვე დავიწყებთ იმას, რა ქვია, გლიფს. თქვენ გლიფსის ისინიც არ გაქვთ ალბათ, არავის არ გამოგზავნია, იმედია გიორგი ჩამოვა ამასობაში და მაგასაც გადმოაგზავნინე. მეილებს ხوار თქვია თურჯერა, აი ეს მე მითხრა წევა გავუკეთეო და მე მგონი მეილებს მოგწერთ, ჯეურების მეილებს და ალბათ ჯეურების მეილებზე მოგივათ მერე ისიც, რა ქვია. ხო, ის გლიფსის ფაილი და თუ რაღაცას ვერ გაიგებთ, შეგიძლია კომპიუტერებს ვერ მოიტანოთ, ლეპტოპები თუ გაქვთ მოიტანოთ და აქ დაგვეხმარებიან, აი იქ მაშინ რო არის ხოლმე, რა ქვია. ხო. ხო, და ხო, სხვა რამე პრობლემას თუ გექნებათ, მაგაშიც რა ვიცი, ყველაფერში დაგვეხმარებიან. ძირითადად ეგ არის. ხო, ამ გლიფსზე მე შეიძლება დაგვწერთ რაღაც პლაგინების დაყენება, მე მაგასაც გავარჩევთ რა. ყველაფერს ერთად. და ის არ აქვს, კითხები ხარ ამე თუ გაქვთ? შეგვიძლია ეგეც გავიაროთ. ხო, თავიდან პრინციპში ხა თეორიული იმაზე კითხვები შეიძლება ნაკლები იყოს, უფრო პრაქტიკაზე რომ გადავალთ მე ეს არის, რა ქვია, ალბათ. რაღაცა კითხები იქნება ცოტა გაურკვეველი რაღაცები და მე შეგვიძლია გავაკეთოთ. არჩი ფინიშიფტია, ხო? თუ არჩი თუ რაღაც მიშლება და სხვა საფერე. ხო, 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 კი, არის, ხო, მანდაც არ მიგვის რაღაც ბოლოს. მე მგონი სუს ბოლოს. სხვა რაღაცა წერა. მე არის სხვა იყო. მელანიეცერა, ხო და ახლა ხო ეგეც ჩემი. არა, სხვა და სხვა. ეს დიდებული ციგნი გამოვიდა. ხო, ძალიან კაი ციგნია ეგ, სხვა და სხვა. ანუ იქ იყიდება რა ქვია, ცისფერი გალერეა, ხო, მის ციგნების უკნიდან არის ციგნების მაღაზია და იქ იყიდება. რა ქვია, რაღაც ციგნი ლადიმერ კობახიძის. ლადო გრიგოლიასი ხო? აკოპა. ალბათ გრიგოლია, ხო. გრიგოლიასი არის კი, ეს არის, რა ქვია, ხო, პრაქტიკულად გრიგოლიასი არის ერთადერთი, რომელიც დიზაინს ეხება, რა. მაგრამ აი ესეთი, სადაც იყო თქვა მთელი ისტორია, რაც კი სადმე კარგი მაგალითები ყოფილეს, პრაქტიკულად არის ეს, რა ქვია, რა ქვია, გალერია თუ რავი, რა ქვია იმას, ციგნი. სადაც შეგვიძლია გადახედო მთლიანად აბსოლუტურად ყველაფერს. ну зоган вткват мэгцикшо გადავხედე დამაკლდა ის რო აი თქვა ხელაწერებს და რაღაცებს საინტერესო ზოგან ვერ ვარკვევ რა წერია და მინდოდა რომ ის წერებულიყო რა წერია აი იმაში რა მაგრამ ხო მაგრამ ну პატარ-პატარა ინფორმაციებიც არის შიგადაშიგ და ეს არის საინტერესო არის რა ძა ეს მარტო ქართულა გამოთ ინგლისურიც არის თუ ქართული ინგლისურია და ქართული ინგლისურიც არის ორი ხო, ეგეც ძალიან კაია, იმიტომ რომ ეს არის, რა ქვია, უცხოელებს ეგეთი რაღაცები შეაინტერესებთ ხოლმე და რაღაცა ან რო ჩამოდიან, ან ციქს ჩუქნიან რაღაცა ყანწებზე და ხინკალზე, ან რაღაცა და ხა ეს ხოჯოვია. აი, ეგეთი რაღაც. აი, სტანდარტი 2-ია, სტანდარტი 4-8-ზე. ანუ მე გადავიდნენ 10-5-ზე სტანდარტი თვითონ. მაგრამ როგორც ვატყობ, საერთოდ ზოგადად ღევანდა თანამედროვე შრიფტში. ანუ აი ჰარმონიზაციის საკითხებს რო ხსნიერთ ერთ ლექციაში ძალიან მომეწონა ეს საკითხი რა. აი თუ გასწრებს YouTube-ზე დევს ჰარმონიზაციის შრიფტი. აუ, ეგ YouTube-ზე დევს. ხო, კი, მაგის რეალთ მაგის შემდეგ ლექციაზე მაგის ისიც გვინდოდა, რა ქვია, განხილვა რა. ანუ ეგ პრინციპში დიზაინის სამბავია. დიზაინის საკითხი. ხო, კი. ხო, ეგ კი, ეგ ექსცენტრიკი. აი, ესეთ იმ დროს რაღაცნაირად ფიქრობდა ეგ. დავშენ დავიღე რამდენ იყო სტანდარტი ხო ქართული მ რეალურად ძალიან ბევრ რასოს მერე განძლევს ხო როგორ უნდა დაატრიალო მაგრამ საიდან უნდა დაიწყო მ ჰარმონიზაციის დროს თავიდან დავიღე ო მაგრამ მივხვდი რომ იქ ინკ ტრაფის აი ეს პრობლემაა
მოაბი და მე რო დააპატარებ იქ ერთი დიდი შავი რა. აა მართა. აა ესე იგი მე მგონი ბუნდა იყო და ამ დროს ნახე შენ ლექცია ზუსტად რომ ჰარმონიზაცია აი ეს ჩასვლის პრობლემა და მე გაჩნდა უკვე ძალიან ბევრი კითხვა. აი რა უნდა მოაჭრა რას და მია, როგორი უნდა იყოს ეს ჰარმონიული გადასვლები, იმიტომ რომ ერთი ასო ბევრს გეუბნება რა, გვაქვს არა სტანდარტულობით, ხო? და აი ეს პრობლემა ძალიან სერიოზული რაღაც მათემატიკური კი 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 საინტერესო ის არის ეგ ვა თქვათ შემდეგ ლექციაზე მგონი ზეგვა ხო ხუჩაბაც შეგულია რომ თქვათ რაღაცა ისიც ავიღოთ მაგალითი და რაღაცა ისიც პრაქტიკულად გავიაროთ უფრო ახლოს არის ხოლმე ბერძნული ქართულთან და ეგ ძალიან აღგვიძლია თქვათ რომელიმე შივიც თუ მოყვება ბერძნული ასოები ძალიან მარტივი არის ხოლმე მერე რომ იმის მიხედვით გაკეთდეს რაღაცა ქართული შესატყვისი და აი პროპორციების თემას რაც შეეხება, ეგეც ის არის ხოლმე, აკეთე ქართულში ზოგადად რთული არის, იმის აკეთე ზედა და ქვედა სივრცეების ამბავი, იმიტომ რომ ვთქვათ ლათინურ შრიფტში თუ არ არის ეგ სივრცეები გადამწყვეტი და ნაკლები რაღაც ხდება, ქართულში ყველაზე მეტი ესე იგი მან ხდება. ასე პრაქტიკულად როგორ არის, ეგეთიც არის თეორია, რომ ვთქვათ მას ლათინურ ტექსტ ზევით და ქვევით რომ დავაფაროთ ხელი, ხო, ამას წავიკითხავთ. და ქართულში კიდე პირიქით, ქართული შუას რო დააფარო, წაიკითხა, იმიტომ რომ ზევით და ქვევით არის რაც არის თავად. ხო და აი ეს გრიგოლიო სტანდარტებში რა თანამ ჰარმონიზაციის საკითხები შეიძლება შეიძლება დაუშვათ ამ რამში. რომ აკვირდა ხო ვარდება უკვე. თანამედროვეობას უცხო რაღაცას კი, ანუ გრიგოლიას ხო ხო არ ვიცი, ეგ მაშინ იყო რაღაცა 4 და 8 და რაღაცა მე 5 და 10 მაგაში განსხვავებამი არ მესმის, ორივე 1 და 2 შეფარდება. და მე ვიც შემოიტანა ეს სტანდარტი, ამბობს რომ ეს სულიად ჭრის პრობლემაა. ხო, ეგ ის გელენიძე მე მგონი. ხო. რეალურად იგივეა. ხო, არა, არაფერს არ ჭრის. ხო, ანუ ეგ პრინციპში ეხა მაგ სტანდარტზე აწყობილი ქართული ასოები კარგად გამოდის ვიზუალურად, აი თქვათ ის გრიგოლიას რამდენიმე ძალიან კარგი შრიფტი აქვს, იმაში რა ქვია, იგივე სატექსტო შრიფტი. მე მგონი იმას აქვს, რა ქვია, კონიაკი არის სარაჯიშვილი და აი ძალიან მაგარი არის რა, აი იმას ბოთლი რო ნახო, აი ეგ შრიფტი რო არ ქონდეს არაფერი არის. და ის არის, ხო, ანუ ერთ-ერთი საუკეთესო ის არის შრიფტი, მაგრამ რეალურად მაგის დადგენა რო ეს არის ესე და თქვათ უნდა იყოს ესე, ეგ წარმოადგენს რეალ ლათინურშიც არ არსებობს სტანდარტი, რომელშიც ჯდება ყველა შრიფტი, ხო, იგივე თქვათ ჰელვეტიკას ვერ ჩასვავ იმ რაღაც Times New Roman-ში, ხო, ნუ ხა კაი ესეთი მაგალითი ავიღე ეგ ძალიან, მაგრამ აი თქვათ რაღაც აი Google-ის თუნდაც ის Notos ჰელვეტიკას იმაში ვერ ჩასვავ, მიუხედავად იმისა რომ ორივე არის ანსერები, ხო? ანუ პროპორციები განსხვავდება ძალიან ერთმანეთისგან და პროპორციების განსხვავებულობა გვაძლევს პრინციპში იმ სტილის განსხვავებულობას, რითიც განსხვავდებიან შრიფტები ერთმანეთისგან, ხო? ხო და იმ თქვათ აი ხა იმაში რა ქვია გრიგოლიას იმაში რო ჩავსვათ ლათინური შრიფტი, ხო, იმ პროპორციებში, ხო, ძალიან უცნაური გამოდის და არა ესე იგი როგორ თქვა შეუსაბამო გამოდის და უცხო იქნება თქვათ იმ მკითხველისთვის, ვინც კითხულობს, ხო, ლათინურ შრიფტს. რეალურად შეიძლება პირიქით მერე ქართულს თუ მოვარგებთ ინგლისურს ის იქნება ქართულისთვის უცხო, მარა აი ამ ბოლდოს უკვე ისეთ ტენდენცია წარმოგვიდგა თუნდაც იგივე ბპგ შრიფტების გათვალისწინებით რომ არავისთვის აბსოლუტურად უცხო აღარ არის ეგ. და პრინციპში რაღაც ვარიანტში კარგიც არის, ანუ რეალურად ხდება ესე იგი ვიზუალის დამუშავება ისე რომ ვიღებთ რაღაცა საბოლოოდ კარგ შედეგს. ეხლა თუნდაც ჩვენ რომ დავიწყოთ აი იქიდან პირველ წიგნიდან, ხო, და თქვათ გრიგოლიამ დედა გრიგოლიაზე გავშერდეთ, ხო, იქაც დავინახავთ რომ ეს პროპორციები იცვლებოდა და თქვათ შუატანის სიმაღლე ნელა იზრდებოდა. ხო, აი თქვათ იგივე აი ვენური შრიფტი რო ავიღოთ 19 საუკუნის, ხო, იქ ძალიან დაბალი არის ის შუატანის სიმაღლე. და გრიგოლიემ გაზარდა, ხო? მე კიდე ვიღაცამ გაზარდა, კიდე ვიღაცამ გაზარდა და დღეს უკვე იქ არის მოსული, რომ უკვე ზღარზე არის, რა, ზი კითხვადობის, რა. სადამდეს კითხვადობა გვაძლევს შარშვალებას, იქამდე ვზდით. მაინც თითქოს ევროპული სტენდი. კი, კი, რა თქმა უნდა. კი, ანუ ეგ ხო მაგის მაგალითებიც მაქვს, მე შემდეგ იმაზე ვნახავთ. ანუ ეს არის, რა ქვია, ევროპულისკენ მიდის, მაგრამ იქამდე, ხო, იქამდე სანამ ეს შენ არჩუნებს კითხვადობას, ხო? ა თქვათ ხა იმის, რა ქვია, დავწეროთ. ესა რა ქვია, O ვერ იქნება, ესა რა ქვია, M, ხო?
ეგ არის წარმოუდგენელი, ხო? ანუ შეიძლება ვიღაც ეგონოს, რომ ეს იქამდე მივდივართ, რომ ჩვენ მალე ასე დავწერთ და რაღაცა, მაგრამ არა ესა, ხო? ეგ არ მოხდება არასდროს. ხო? ზუსტად იმიტომ, რატომაც ვთქვათ, ეს ბერძნული ომეგა, ეხლა აქ როგორ დავწერო ბერძნული ომეგა? ხო, ხო? ის ანუ რეალურად ბერძნულმაც გაიარა ზუსტად ეგ გზა, რომ რაღაცა იმ ხელმაწერი იმიტომ რეალურად გაიარა სტანდარტიზაცია, რაღაცა გაევროპელებულობა, რაღაცა ლათინურთან მივიდა ახლოს, მაგრამ იქ გაჩერდა, ხო? იმის იქით არ წავალ და რას W-ს არ დაემსგავსება ის ომეგა არასდროს, ხო? ანუ ქართულიც ზუსტად ეგ შემთხვევაა, რა შემთხვევაც არის ბერძნული რა. ანუ რაღაც მიმართებით, ესე იგი სტილისტურად და ასე შემდეგ მიდის იქამდე, მაგრამ ესე იგი ისე არასდროს არ იქნება, რომ იყოს ემი. თუმცა მაგისი ისენიც მცდელობები იყო, აი მამამისისგან მაგალითად. და აი მაგალითად ქართულში თუ გვაქვს ეს მომენტი, შუა ნაწილი იზრდება ქართულში. მაგრამ როდესაც აი ლათინურში ას დავაკვირდი, რატომ ხოლმე დავშავ 12 point. ანუ 12 ზომაზე პატარა რა, ზომაზე პატარა. ყოველთვის დავშავ შიდა, მოცელი უფრო დიდი. კი, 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 მართალია. ანუ რა ზომაზეა გათვლილი ფონტი ამის მიხედვით? ქართულში ალბათ შესაბამისი თუ არა, იმიტომ რომ ჩვენთან მუცელი მაინც რაღაც ისეთი. პრინციპში ვთქვათ, აი ადრე რო იმაშებოდნენ, ვთქვათ, მეებს ლითონის ასოებს აკეთებდნენ, ხო? იქ ცალ-ცალკე აკეთებდნენ ყველა სხვადასხვა ასოს და აი ზუსტად აი ისიც გათვალისწინებული იყო შტრიხის კონტრასტი ნაკლები იყო, რაც დაბალი იმისთვის გამოიყენებოდა ზომებისთვის, პატარა ზომებისთვის და ასევე ეგ მუცლის სიდიდეც მაშინ იყო. მაგრამ მე რო დაიწყეს, ასე ვთქვი, კომპიუტერში ის გაკეთება, ეგ დაიკარგა. მაგრამ შენარჩუნებული არის ის, რომ თქვა თუ ჰინტირება მოყვება, ჰინტირებაში გათვალისწინებული არის ის, რომ აი თქვა ის დეტალები, თქვა აი ეს lower case a რაც არის, ხო? იქ ორი სართული რო არის, ხო? იქ მუცელი რო ძალიან არ ჩაშავდეს, იმას უწევენ ხოლმე. და ხშირად მე ზოგადად იმას რა ქვია, x size-ს უწევენ, იმიტომ რომ იქ კარგად გამოჩდეს. ანუ რეალურად ეგ თქვა თიმაში რაღაცა word-ში ან PDF-ში ან რაღაც თუ ჩანს ის რო დიდი ისა მუცელი, ხო? იქ იქიდან გამომდინარე არის, რომ ეკრანულ გამოსახულებაზე არის მორგებული შეკნი. მაგრამ ის რო ამოუბეჭდოთ მე და თქვა დავასკანეროთ და გავზარდოთ მე ის, ხო? ზუსტად ისეთივე იქნება, როგორიც თქვა დიდად დაწერილი. ხო, აი ვიზუალიზაციის პრობლემები ახლა თან და ძალიან საინტერესოა. დაბოკა. არაფრის რა. და მოგოთ შემდეგზე ხვდებით ზეკ. ზუსტად იგივე დროს. კი.